სიმბოლური სიჩქარე 30,000 კილობიტით წამში. შესწორების კოდი 5-6-დი. TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში. BMG წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. BMG წარმოგიდგენთ. სხვათა შორის ჩვენი სიტყვა იწერება. 15 იანვრიდან BMG TV პირველზე ახალ სეზონს იწყებს. ლაპარაკში ხელფას გვაძლევენ. პრემიასაც. რა დამსახურებისთვის დარიგდა 100,000-ობით ლარი პრემიების და საახალწლო დანამატების სახით. წარმოგიდგენიათ საშინელება. ამასობაში BMG-ს გუნდი ამ და სხვა კითხვებზე ამზადებს თქვენთვის პასუხებს. სად არის ეს? შოთო შემოქმედებით მიგენებაში. აუნახია მაგასაც დრო. პინტრაზე? პინტრაზე კვალიფიკაციის სასამართლო კურსებზე გაიგო. აგაგვიჭერსად. და მაინც როგორ იხარჯება გადასახადის გადამხდელთა თანხები? პრემიები იქნება ქალბატონო. პრემიები კი არა ხელფასი ვერ დაგვირიგებია. სად არის ოთარი ამდეხა? პასუხები ორშაბათს 15 იანვრიდან BMG-s საქმიან გადაცემებში TV პირველზე. დილამშვიდობის ჩვენ დავბრუნდით BMG-s გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ საქმიან დილას. და ამ შედარებით ვრცელ სატელევიზიო სეზონზე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო ამბები გველის, სხვა შორის ცისფერი მთები მხოლოდ მუზაა. ფანტასტიკური მასალა, რომ აქ ჩვენთან 2 სათაურის გარეშეს ყველაფერს თავისი სახელი აქვს. უკვე მოსმენილი და ანონსით შეხსენებულ ყველა ფრაზას კი მასში მოხვედრის ცხადია თავისი მიზეზების და ახსნაც აქვს. თავადაც მიხვდებოდით, ჩვენ ეტაპობრივად მოგიყვებით და ბოლოს და ბოლოს ეთერში ნახავთ ყველა იმ სიახლეებს, რომელიც უკვე დაიგეგმა, ან ვინც ის ჯერ კიდევ შეიძლება ჩვენთვისაც უცნობი რჩება. BMG-s 5 თანამშრომელი, ბიზნეს მედია საქართველოს 5 თანამშრომელი სტაჟირებაზე ამერიკაში მიემგზავრება. TV პირველმა საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში TV პირველი გამარჯვებულია, თქვენ ამასთან დაკავშირებით იცით. მოკლედ ამ გამარჯვებიდან გამომდინარე, ამის შედეგად ტელეკომპანიის წარმომადგენლები გაემგზავრებიან ამერიკაში და წინასწარ შერჩეულ ტელევიზიებში გაივლიან სტაჟირების პროგრამები უშუალოდ ტელევიზიებზე და მათ პრობლემებზე იქნება თქვათ მორგებული. პროექტის ფარგლებში ხორციელდება რამდენიმე ვიზიტი როგორც ამერიკიდან საქართველოში, ასევე პირიქით. საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის გამარჯვებულებს აცხადებს შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში და საერთაშორისო კვლევისა და გაცვლების საბჭო IREX-ი. BMG-s გამარჯვებულად ღია კონკურსის წესად შეირჩა. და შედეგად ჯგუფის 3 წევრი, თამურა კემერტელიძე, ანა ვაფიაშვილი და ეკა ბაშარული იანვარში სტაჟირებას ამერიკის შეერთებულ შტატებში გაივლიან. ამასთან BMG-s კიდევ 2 თანამშრომელი ამერიკის შეერთებულ შტატებში საელჩოს მედია განათლების პროგრამის გამარჯვებული გახდა. პროგრამა სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად ხორციელდება. შედეგად შერჩეული ჟურნალისტები ელენე კანჯელაშვილი და ნინო კვინტრაძე ტრენინგებს მეგონი უკვე გადიან სილიკონ ველის მედია ორგანიზაციებში, ან უკვე მიფრინავენ მათით.
ინტენსიური სასწავლო კურსი საშუალებას მისცემს ჟურნალისტებს აიმაღლონ კვალიფიკაცია და გაიღრმავონ პროფესიული ცოდნა. მოკლედ სილიკონ ველზე ქართველი ჟურნალისტები გაიცნობიან უახლეს ინტერნეტ აპლიკაციებს და საგამოძიებო ჟურნალისტურ რესურსებს, რაც მათ დაეხმარებათ სხვადასხვა მასალების მომზადებაში და იგივე აუდიტორიის გაზომვაშიც. ტურის პარლებში ჟურნალისტები სილიკონ ველის დედაქალაქში ესტუმრებიან Google-ის და Facebook-ის ოფისებს, სადაც მათ კვალიფიკაციის ამაღლებაში ამერიკელი კოლეგები დაეხმარებიან. აი ამ გასაოცარი ამბის მიღმა არის ის, რომ ფაქტიურად იანვრის თვე ამერიკამ სრულად დამიცარიელა BMG-ის გუნდი, თუმცა ეს ნახევრად ხუმრობით, მათ შორის ერთ-ერთი, რომელსაც ნაკვთიც არ უტყავს და ისე მიდის შტატებში, ჩემი დილის განუყრელი პარტნიორი და საქმიანი დილის წაყვანი ანა ლაპიაშვილია. დაწუნებული ვარ, არც ის დაწუნებული ვარ, ისიც მოგაკვდათ ამ კვირაში და ამიტომ დროა მასაც მივესალმოთ. ანა, მე მგონი დროა ერთად კიდევ ერთხელ კარგი გამარჯობა და დილა მშვიდობის უთხრა ჩვენ მაყურებელს. გიორგი, მივესალმები მაყურებელსაც. იმედი მაქვს, რომ ეს საკმაოდ ვრცელი სეზონი იქნება, ისეთივე საინტერესო და საქმიანი, როგორც BMG-ის სხვა ყველა ტელეპროდუქტი მთელი ამ დროის განმავლობაში წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, გუნდს და ყველას, ვინც საქმიან იწყებს დილას. მადლობა კიდევ ერთხელ BMG-ის მთელ გუნდს. ვერ დავასრულე და განსაკუთრებული მადლობა ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას, რომ კი დამიცარიელეს გუნდი, მაგრამ 5 კაცი ერთი BMG-დან საკმარისად მეტია მიზეზის აიმისოთ, რომ ამ თუ სხვა მიზეზების გამო კიდევ ერთხელ ვთქვათ მადლობა და სანამ ელენე კვანჯილაშვილი ჯერ კიდევ სამშობლოში იყო, გასული სატელევიზიო სეზონით მასთან ერთად დახურვის პატივით მერგო. მოკლედ ელენე გოგბერაშვილთან ერთად ლაშა პაპაშვილმა საინფორმაციო სასწორისთვის მსუყე ახალი წელი მოგვიწვო. მიუხედავად იმისა, რომ ელენე გოგბერაშვილი ადასტურებს, რომ მისთვის გამორჩეული სანტა ვარ და ლაშა პაპაშვილსაც ვჯობნი, ამ უკანასკნელმა ნამდვილი საახალწლო საჩუქარი გაუკეთა BMG-ს. სადაგმა და საახალწლო დღეებმა შესაძლოა თემის საკმარისი გამოცობის წინაღობებით შექმნა, მაგრამ ახლა გამოვასწორებთ ყველაფერს და არა მხოლოდ ამ მიმართულებით. ბევრი დაგვიგროვდა სასაუბრო, მათ შორის პოლიტიკოსებზე, ოპოზიციიდანაც, რომლებიც იყვნენ და რჩებიან, ცხადია ცალკეულ პერსონალიებზე ვსაუბრობ, ამ ქვეყნის განვითარების მუხრუჭად. ეხლა ისევ ლაშა პაპაშვილის ჩემი აზრით ამდენიმე სკანდალურ განცხადებაზე აღმოჩნდა, რომ ბიზნესმენი არ ეთანხმება სხვათა შორის ასევე წონიანი ბიზნესმენების თუ საჯარო მოხელეების მხრიდან ლარის კურსის ცვლილების საჯაროდ და ფართოდ განხილვა ახსნა განმარტებას, რომლის მიხედვითაც დოლარის გაძვირებაზე გავლენას ძირითადად მოლოდინები ახდენენ. ნეგატიური მოლოდინები უნდა მოხსნას, ამას ვამბობ. ხშირად გამოვიდნენ და მიმართონ რა არის ნეგატიური მოლოდინები, რატო არ დაასაბუთონ და აღარ იქნება მოლოდინები. თუმცა არ ჩანან, მაშინ ნეგატიური მოლოდინებიც ჩდება. მეტი კომუნიკაცია უნდა, არა მარტო ბიზნეს, მოქალაქეებს. თქვენ რომ ეს გააბათლონ რა არის ზუსტად ფუნდამენტური მაჩვენებლები, რა შეიძლება თუ ფუნდამენტური მაჩვენებლები ჩვენ დავსვით ეს კითხვები, კარგია, მაშინ რატო უფასურდება? ვერ შეიძლება ეს არათავსებადია. რაღაცა ფარდის მიღმა ხდება ისეთი, რომელიც ჩვენ არ ვიცით, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ კაცრად რომ ან ინტერვენცია გააკეთეთ და ყევები არ დაუშვათ, თუ ფუნდამენტი იქა გაქვს და კარგია ფუნდამენტი, მაშინ დაიცავი და თუ ფუნდამენტი არ გაქვს, გითხარი რა, ჩვენც ვიცოდით რას ველოდოთ და როგორ. მე რო ვინმე მეკითხებოდეს უფრო მეტ ჩარევას მოვიაზრებდი მათგან ამ ყევებში. ჩვენ ბიზნესი იმით არის კარგი, რომ ჩვენ პირველ რიგში ვაქცინას ვპოულობთ ეგრევე ამის საწინააღმდეგო შეჩეული ვართ ამ ყევებზე, უბრალოდ ეკონომიკაში ცუდია. ლაშა პაპაშვილმა რჩევა დარიგებები არც სხვა მიმართულებით დაიშურა და ბიზნესი ეროვნულ ბანკს, კომერციული ბანკებისთვის ახალი რეგულაციების დაწესების ინიციატივით მიმართა. ბიზნეს ასოციაცია ამზადებს სწორედ მთელ რიგ საკითხებს, როგორ უნდა იცავდეს ეროვნული ბანკი და რა რეგულაციები უნდა ქონდეს ბანკებისთვის, რომ ბიზნესი დაიცვეს.
ბოლო წლების ტენდენციაა, რომ ძალიან მომგებიანი არიან ბანკები და ეკონომიკა არც ერთი სფერო არ არის მომგებიანი. ამიტომ ეს ერთ-ერთი მაჩვენებელია, რომელიც თუ გაგვექცა ძალიან ცუდია. თავკომბალები გაჩნდებიან, ბანკები დააგენერირებენ დიდ მოგებას და დანარჩენი ეკონომიკა ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდება. ამიტომ უკვე დრო არის, რომ ცოტა მეტი რისკები აიღონ ბანკებმა. კრიზისების დროს, რა თქმა უნდა, უფრო უჭერს სისტემის სტაბილურობა მათი, რა თქმა უნდა, მოვალეობა, მაგრამ არ უნდა დაავიწყოთ ბიზნესი. ეხლა ჩვენ ვამზადებთ მთელ რიგ დოკუმენტაციას და ამოცანებს, რაც დასავლური პრაქტიკაა, როგორ უნდა დარეგულირდეს და ესე ვთქვათ, შეიკვეცოს ბანკების უფლებები. აი ამ სინქრონში განსაკუთრებულად აღსანიშნავია ფაქტი, რომ ლაშა პაპაშვილი თავად ბანკირია, ფლობდა ბანკს რესპუბლიკა, მის სახელს უკავშირდება საბანკო სფეროში უმსხვილესი სოციეტე ჟენერალის შემოსვლაც, რომელიც მართლა უპრეცედენტო ფაქტი იყო. ბანკი პაპაშვილმა საკმაოდ სარფიანად გაყიდა და დღეს აღარც სოციეტე ჟენერალია საქართველოში, რაც ჩვენი ქვეყნისთვის სერიოზული დანაკლისი არის. და რესპუბლიკაც TBC ბანკის ნაწილი გახდა. მიუხედავად ჩინური ჰუალინგის ზედმეტად გაწელილი და შესაბამისად ვერ შემდგარი სურვილებისა მათი ბაზის ბანკთან, ასე ვთქვათ, რესპუბლიკა ბანკის სახით ბაზის ბანკის შერწყმა მოხდარება. მოკლედ დაუბრუნდეთ კვლავ ინტერვიუს, სადაც პაპაშვილმა მსხვილი ბიზნესების წარმომადგენელთა ის ნარატივი გაიმეორა, რომელთაც საპენსიო რეფორმის ამოქმედებისას დამატებითი თანხების გადახდას მიესალმებიან. ამბობდა მავანი, რომ ეს ისე ბიზნესისგან ამოიღეს ეს ფული და რაღაც. მე ესე არ ვთვლი, იმიტომ რომ უნდა გადავდგეთ ეს, უნდა გავიღოთ ეს ხარჯი ბიზნესმა, თუ მინდა რომ მეორადი ბაზრები განვითარდეს ამ ქვეყანაში. ეს სხვანაირად ვერ მოხდება. ვერ იგრძნობს ბიზნესი ამას, არ არის ესეთი სხვილი კორპორაციები ამ ქვეყანაში და ამეთანხმებით, რომელიც რამოდენიმე ბანკია, რომელიც ათასობით თანამშრომელს მოითვლის და მათთვის არ იქნება ეს ისეთი წნეხი, რომ ამდენი პრეტენზიები ქონდეთ. მე არ ვიცი ახლა ვისთვის იყო აღმოჩენა ის, აზრის ლაშა პაპაშვილი საუბრობდა. ფაქტი ერთია, რომ მის ამ ინტერვიუში იყო ძალიან მნიშვნელოვანი გულწრფელობის ხარისხიც და ის გზავნილები, რაც რეალურად მან გააკეთა, დაწუნებული რომ ამ გზავნილსაც საზოგადოებაში მიმდევრები ეყოლება. ისე ბოლო ნაწილს რაც შეეხება საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით მსჯელობას ცხადია. არც ამ წელს მოგაკლებთ, თუმცა აი ამით დავასრულებ ამ ბლოკს, რომელიც ზუსტად ასე ვთქვათ ჩვენი გასული სეზონის ბოლო დღეს გავიდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინტერვიუ და კიდევ ერთხელ მადლობა ელენე გოგბერაშვილს ამ ინტერვიუთვის. მაშასე ვიწყებთ 2018-ს. მოკლედ, წელსაც უნდა ვივაშკაროთ უთ მეგობრებო. ზაზაფაჩულიას ისევ აქვს შანსი მოხდეს All-Stars-ზე და წარადგინოს საქართველოს. მას ჩვენი დახმარება წელსაც ჭირდება. ამისთვის 24 საათში ერთხელ საჯაროდ დაპოსტეთ ჰეშტეგით NBA Vote ზაზაფაჩული ან დააკომენტარეთ ნებისმიერ ცხადია საჯარო სტატუსზე. ხარდაჭერა სჭირდება ჩვენ საამაყო მსოფლიო ჩემპიონს და რეკორდსმენს ლაშა ტალახაძესაც ძალოსნობის საერთაშორისო ფედერაციამ თავის ვებგვერდზე დაიწყო 2017 წლის საუკეთესო ძალოსნის გამოსავლენი გამოკითხვა. ფანებმა უნდა დაასახელონ გასული წლის საუკეთესო ქალი და ვაჟი ძალოსანი. ვაჟ ძალოსანთა შორის 5 ნომინანტია: მსოფლიო ჩემპიონი და რეკორდსმენი ლაშა ტალახაძე საქართველოდან, იჰაბ მაჰმუდი ეგვიპტელი, არლენ მენდესი ჩილე, სოჰრაბ მორადი ირანელი და ფრანცისკო მოსკერა. იგი კოლუმბიას წარმოადგენს. წარმატებები ლაშას, წარმატებები ყველა მიმართულებით. 2017 წელს კი ნიუ-იორკში მოღვაწე ქართველი ხელოვანი ლევან სოლღულაშვილი Artista Days ხელოვანთა რეიტინგში პირველ ადგილზე გავიდა. Artist Day 10 წლიანი ისტორიის მქონე საკმაოდ რეიტინგული გვერდია, რომელიც პლანეტის მასშტაბით 3000-ზე მეტ ხელოვანს აერთიანებს და 870,000-ზე მეტი ქალაქიდან 51 მილიონი უნიკალური ვიზიტორი ჰყავს. 2017 წლის 11 ოქტომბერს ქართველი მხატვრის ნახატი, პორტრეტი
შაშადელზეა საუბარი, ნიუ-იორკის სოტბის აუქციონზე სახლში გამოიფინა და შესაბამისად გაიყიდა. ლევან სონღულაშვილი ნიუ-იორკში ცხოვრობს, იგი ნიუ-იორკის ხელოვნების აკადემიის მაგისტრის ხარისხი აქვს მინიჭებული და აქტიურად მოღვაწეობს საერთაშორისო ხელოვნების სამყაროში, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში. მისი ნამუშევრები გამოქვეყნებულია ნიუ-იორკ ტაიმსში, გარდიანში, შპიგელში და უამრავ სხვა ავტორიტეტული პუბლიკაციებიც არსებობს. მიღებული აქვს მრავალი ჯილდო, მათ შორის ნიუ-იორკის შტატის ასამბლეის ჯილდო ხელოვნებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. 2017 წელს ლევან სონღულაშვილი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აღიარა ექსტრაორდინარულ ხელოვნად და დააჯილდოვა პლანე ბარათით. მისი ნამუშევრები არაერთ ქვეყანაში, კერძო და საჯარო კოლექციებშია, მათ შორის ბრუკლინის მუზეუმშიც კი გახლავთ დაცული წარმატებები ლევანს. და კიდევ ერთი ამბავი, რომელმაც განსაკუთრებით საახალწლოდ სრულიად საქართველოს აღაფრთოვანა და არ არის მხოლოდ გეიმერებზე ან კომპიუტერული თამაშებით დაკავებულებზე საუბარი. Civilization ეს კომპიუტერული თამაში. მას თამარ მეფის პერსონაჟი დაემატა. თამარ მეფის ეპოქა სტრატეგიული თამაშის მე-6 ნაწილში გამოჩნდა. შედეგად Civilization VI Rise and Fall-ში საქართველოს ცივილიზაცია დემატება და ნებისმიერ მოთამაშეს შეუძლია მთავარ პერსონაჟად სწორედ თამარ მეფე აირჩიოს. და სწორედ მისი მეშვეობით განავითაროს საკუთარი სამეფო. თამაშის აღწერაში მოთხრობილია თამარ მეფის ისტორია და მისი ბიოგრაფია. იქვე აღნიშნულია, რომ მან საქართველოს გააფართოვა და გააძლიერა. თამაში მეომრებად ხევსურულ ფორმებში გამოწყობილი ჯარისკაცები არიან. ამ ტერიტორიაზე კი საქართველოსთვის დამახასიათებული არქიტექტურის შენობა ნაგებობებია შექმნილი ბალკონების მიშენებების გარეშე. თამაშის ახალი ვერსია ქართული პერსონაჟებით 2018 წლის თებერვალში გამოვა. Civilization ვინც არის სტრატეგიული თამაშია, რომლის ფარგლებში მოთამაშე საკუთარ იმპერიას აწყობს. სანამ შემდეგ ინფორმაციაზე გადავალ, ორი რამ არის აი Civilization-დან აღსანიშნავი. პირველი რომ თამარ მეფის ანუ ქართული ისტორიიდან, საქართველოს ისტორიიდან იმედი მაქვს რომ Civilization მაინც მოგცემს სრულ ინსპირაციას და კიდევ ერთხელ დასტური იქნება თანამედროვე ტექნოლოგიებით როგორ შეიძლება უკეთ ვისწავლოთ ჩვენი წარსული და პატივცემდეთ არა მხოლოდ ისტორიას, არამედ კონკრეტულ პერსონაჟებს, აი რაც შეეხება თამარ მეფეს, რომელიც ეხლა ეკრანზე არის, თქვენი არ ვიცი და მე ძალიან ვამსგავსებ მას ირინა მილორავას. აი არ ვიცი, ძალიან გავს ირინა მილორავას, სემეკის თავმჯდომარეს. გავს. ცნობილი კანადური ჯგუფის 3 Days Grace's Instagram-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული მუსიკოსის ვიდეო გამოქვეყნდა სოციალურ ქსელში კანადურმა ჯგუფმა. არგენტინელი მელომანის მიერ ოსლოში გადაღებული ვიდეო განათავსა. ვიდეო ნორვეგიის დედაქალაქში 6 იანვარს არის გადაღებული და მასში ქართული ჯგუფის Scratch the Floor-ის ვოკალისტი თორნიკე ცორიკიშვილია. იგივე CD კანადური ჯგუფის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ სიმღერას I Hate Everything About You. იგი სწორედ აი ამ სიმღერას ასრულებს. გასულ წელს საქართველოს ტურიზმიდან 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. სულაც არ არის ცუდი შედეგი. დეკემბერში ტურიზმიდან შემოსავლებმა 186 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 33 მილიონი დოლარით აჭარბებს. წლის განმავლობაში ტურიზმიდან ყველაზე მეტი შემოსავალი საქართველოს მაგვისტოში მიიღო და ის 395 მილიონ დოლარს შეადგენდა. 2016 წელთან შედარებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 584 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. 2017 წელს საქართველოში დაზუსტებული ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ასეთია 7,554,936 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც მთელი 19%-ით 1,194,000 მოგზაურით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ეს 2017 წლის შედეგები. სხვათა შორის
ველოდებით ტურიზმის დეპარტამენტისგან მე-7 მილიონი ტურისტის ვიზიტორის აღსანიშნავად საგანგებო ვიდეოც თავად დაანონსეს და ჩვენ წინასწარმეტების გათვალისწინებით მოლოდინი ცხადია განსაკუთრებული გვაქვს და იმედია არც ამჯერად გაგვიცრუებენ იმედებს. 2018-ში ახალ რეკორდებს აანონსებენ და ვნახოთ აბა სტარტი როგორი იქნება. წლის დასაწყისში შტაკ-მონშ თამბეჭდავი იყო, ესეთი ავანსი უკვე მივიღეთ CNN-ისგან. პორტალმა იმ 7 ქალაქს შორის, რომელსაც 2018 წელს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ, თბილისიც დაასახელა. თბილისი ბოლო 18 თვის განმავლობაში რაღაც გარდატეხა მოხდა და მას 2018 წლის ლისაბონიც კი შეიძლება უწოდოთ. ეს აუცილებლად სანახავი მიმართულებაა, რომელზეც ყურადღებას მოდით ხელოვნები და კრეატივიტი ფლობს. ქალაქის ახალი მერი CNN-ი ამბობს, ყოფილი ფეხბურთელი კახი კალაძე 334 მილიონ დოლარიანი ბიუჯეტით ქალაქში ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის განვითარებას გეგმავს. აი ეს CNN-მაც კი გვაღიარა. საუკეთესო კრიტერიუმებად სახელდება Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული, ტექნომუსიკა და ღვინო. CNN-ი ასევე აღნიშნავს, რომ გასულ წელს თბილისის ცნობილი რეჟისორი და პროდიუსერი დევიდ ლინჩი ეწვია და ქალაქში კინოს ინსტიტუტის გახსნას გეგმავს. სხვადასხვა ეს ერთადერთი არ ყოფილა საერთაშორისო უმსხვილესი სამოგზაურო მედია პლატფორმა Lonely Planet. ყოველწლიურად აქვეყნებს მომდევნო წლის საუკეთესო მიმართულებებს, destinations-ებს. ვებგვერდის მომხმარებლების ხმის მიცემის შედეგად 2018 წლის საუკეთესო ქალაქად ესპანეთის სევილია აღიარებული, ხოლო მიმდინარე წელს სამოგზაუროდ ერთ-ერთ საუკეთესო ქვეყნად საქართველო დასახელდა და მას მე-7 პოზიცია ერქვა. მოკლედ, სანამ ჩვენ ახალი წლების უქმეებს შეძლების დაგვარად სასურველი გარიგით მოვირგებდეთ, რობოტმა სოფიამ უკვე ფეხი წაიდგა, იაპონური ტექნოლოგიური კომპანია Sony-ს პოპულარულმა რობოტმა iBom ბოდიში დაიწყო ცეკვა. უკვე შეუძლია ძვლის პოვნა და ოჯახის წევრების სახის ამოცნობაც პირველი ნაბიჯები ყოველ შემთხვევაში საჯარო და ტელეკამერების წინ დაცემის და შესაბამისი ვარდნის გარეშე იყო. წარმატებები სოფიასაც ასე სჭირდება. ნავთობის ფასი კიდევ გაიზარდა. Starbucks-მა ქაღალდის ჭიქებზე დამატებითი საფასური დააწესა. დანიაში უცნობმა დამნაშავეებმა $1,300,000 ბოთლიდან არაყი დალიეს და ძვირფასი ქვებით მორთული ოქროს ბოთლი მშენებლობაზე მიაღწიეს. ჩინეთის უმდიდრესი ქალის ქონება კი 4 დღეში $2 მილიარდი გაიზარდა. და Amazon-ის დამფუძნებლის ჯეფ ბეზოსის ქონებამ $104 მილიარდ გადააჭარბა და ის დღეს მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანია. ბოლო 2 წელიწადში ბეზოსის ქონება 50 მილიარდით არის გაზრდილი, ეს კი იმაზე მეტია, ვიდრე ამავე პერიოდში ირლანდიის ან მონაკოს მთლიანი შიდა პროდუქტი. მიუხედავად ამისა, Forbes-ის ვერსიით ბეზოსი პლანეტის ისტორიაში ყველაზე მდიდარი ადამიანი არ არის. 1999 წელს ბილ გეიტსის ქონება 100 მილიარდს პირველად გადასცა და თუ ინფლაციას გავითვალისწინებთ, იქაც აწუხებთ ეს ამბავი, მისი ქონება დაახლოებით დღევანდელ 150 მილიარდს უკრიდა. ბილ გეიტსის ქონება დღეს Forbes-ის მიერ $92 მილიარდ არის შეფასებული. ეს არის რომ ფორმაში უნდა შევიდე და ალბათ ამის მიზეზია ის, რომ შედარებით ვრცელი პროლოგი გამომივიდა. თუმცა წინ კიდევ უამრავი საინტერესო ამბავი გელით. იანვარს BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად დილას საქმიანად იწყებენ დავით მარკოზაშვილი და ცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარე, აიეტ კუკავა ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის დირექტორი, ელენე ჩომახიძის სტუმარი ანე დოლიძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი იქნება. სტუმრობს პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი, გიორგი თაბუაშვილი, შემოსავლების სამსახურის უფროსი და ემილ ავდალიანი განახლებული რუბრიკით დავით სარაჯიშვილზე მომზადებული ვიდეო ბლოგით. თვითონ უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელევიზორზე.
ქართლის ქარის ელექტროსადგურის მუშაობის პირველი წლის შედეგები, ანუ 2017 წლის განმავლობაში გამომუშავებული და მიწოდებული ელექტროენერგიის მოცულობა დათვლილია. რა გავყიდეთ გასულ წელს ყველაზე ძვირად და სულ რამდენიმე ათასეული თუ მილიონი ლარის ქონება გავასწრებს. რა თვითმუშავია 2017-ში საქართველოს ავიაციას და საქართველოს საქართველოს ავიაციის სააგენტოს მონაცემებს შევაჯამებთ რამდენიმე წუთში. 2017-დან ბევრი საინტერესო სიახლე გადმოგვება დარწმუნებული ვარ. ხარჯებს, ვალებს და შემოსავლებს გასული წლისას აუცილებლად გავაანალიზებთ. 2018-ში კი მსოფლიო ბანკი საქართველოში 4.7%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, გაზარდეს და კორექტირდეს პროგნოზი პოზიტიურისკენ აენაულებად. ბანკის განახლებული პროგნოზის მიხედვით მიმდინარე წელს მსოფლიოს ეკონომიკა 3.1%-ით გაიზრდება, 2.2% ზრდა იქნება შეერთებულ შტატებში, ევროზონაში 2.5 აჯობეს ტრამპს, ხოლო ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში კი 2.9. საქართველოს მეზობელ ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალ ზრდას მსოფლიო ბანკი საქართველოში ელოდება. ვაშა, ამხანაგებო. საქართველოს მეზობელი ქვეყნების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2018 წლისთვის კი ასე გამოიყურება: სომხეთი 3.8%, აზერბაიჯანი 0.9%, თურქეთი 3.5% და წინა პროგნოზთან შედარებით მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, როგორც მოგახსენეთ, 0.2%-ით გაზარდა. მან თითქმის 0.4%-ით შეამცირა თურქეთის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რუსეთის კი 0.3%-ით გაზარდა. ნახევარსაათიანი იყო პროლოგი. მე მგონია, რომ ყველანაირი საფუძველია საიმისოთ, რომ მართლა რეალში მოგნატრებოდა თანალაპიაშვილი. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ეს შენ ეს ძას ნიშნავდა ეს თქვა. თითქმის ნახევარსაათიანი პროლოგი. ფორმაში შევდივართ, გადავეჭვიეთ. ასე ვთქვათ, ფორმას თუ რა შეესაბამება? მე მგონი ის იყო სამზადისი მომდევნო კვირის სრულად დატვირთვით აღების ნაწილში, ახალი წლის დღეები ბიზნეს აქტიურობებში ცოტა განსხვავებული იყო და ჩვენც შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ფორმაში მალე ჩავდგეთ. ახალი აბები შეიძლება დიდად ციხვით არ გამოირჩეოდა ამ უქმებზე, მაგრამ წლის სტარტი ბევრი კომპანიისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მნიშვნელოვანია უკვე დაჯამებული რიცხვების გაანალიზებაც, იმისთვის, რომ 2018-ში სიახლეები იყოს ბევრი და იმედია ბალანსში პოზიტიური და მზარდი მონაცემები ლევანდელზე უკეთესი იქნება. მოკლედ, როგორ იყო 2017-ის ბოლო და 2018, როგორ დავიწყოთ სულ რამდენიმე წამში ბიზნესი ახლებით თორქეთში. წლის 31 დეკემბრის მონაცემებით საგარეო ბალი $5 მილიარდ აჭარბებს. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით მთავრობის საგარეო ბალი $5,91,942,000-ია, ხოლო $3 მილიონია მრავალფრიანი კრედიტების მოცულობის აღებული ბალის ნაწილი. ყველაზე მსხვილი საკრედიტო საფინანსო ინსტიტუტი კი ამ შემთხვევაში მსოფლიო ბანკია. საქართველოს 17 ორმხრივი კრედიტორი სახელმწიფო ჰყავს და მათ შორის და მათ წინაშე არსებული დავალიანება $834,887-ია. სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გაყიდვიდან მიღებული საგარეო ბალის მოცულობა კი $5 მილიონ შეადგენს. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა კვლავ მცირდება. 2017 წლის 11 თვეში სატრანსპორტო დარგებმა ჯამში 37.4 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდეს, რაც 900,000 ტონით ნაკლები 2016 წლის ამავე მაჩვენებელზე. საზღვაო ნავსადგურებმა და ტერმინალებმა საანგარიშო პერიოდში ჯამში თითქმის 15 მილიონი ტვირთი გადაამუშავეს, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 1,200,000 ტონით ნაკლებს შეადგენს სატრანსპორტო დარგებიდან. ტვირთბრუნვა მხოლოდ საქართველოს რკინიგზას შეუმცირდა,
11 თვეში რკინიგზამ თითქმის 10 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 1.200.000 ტონით შემცირებულ მაჩვენებელს შეადგენს. მცირედით არის გაზრდილი საავტომობილო და სამოქალაქო ავიაციის მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა. საზღვაო ნავსადგურებიდან ტვირთბრუნვა მხოლოდ ფოთის პორტშია გაზრდილი. 5 მილიონს მცირედით აღემატება, 3.8 მილიონ ტონამდე არის შემცირებული ტვირთბრუნვა ბათუმის საზღვაო ნავსადგურში და თითქმის 9 მილიონი ტონით შემცირდა სუფსის საზღვაო ტერმინალში ტვირთბრუნვა, ხოლო ყულევის ნავსადგურში ის უცვლელი დარჩა 1.5 მილიონ ტონაზე. 2017 წელს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ 1897 ელექტრონული აუქციონი იყო გამოცხადებული, აქედან ყველაზე მაღალ ფასად ციხისძირში მდებარე სახელმწიფო ქონება გაიყიდა, სადაც მალე 20 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს და არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსი მოეწყოს. ქონების მართვის ეროვნული სააგენტო ამ შემთხვევაში ავრცელებს ინფორმაციას, რომ წლის განმავლობაში ქონების გაყიდვიდან შემოსავალმა ჯამში 97,959,416 ლარი შეადგინა. სახელმწიფოს ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ Forbes-ისთვის მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით კი გასული წლის განმავლობაში სახელმწიფოს მიერ ყველაზე ძვირად, როგორც უკვე აღინიშნა, გაყიდული ქონებების ჩამონათვალი ფოთის თავისუფალ ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილი იყო. მას მოყვება სოფელ ბუკნარში მდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. ამავე ჩამონათვალში არის გასცადენი მილები, თბილისში ჭონქაძის 21-ში მდებარე უძრავი ქონება, ასევე სანდროეულის ქუჩაზე მდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთები და ასევე დედაქალაქში რუსთაველის გამზირზე ნომერ 28-ში მდებარე ფართი და მასზე წილობრივად დამაგრებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. ჩამონათვალში ხდება უზნაძის ქუჩაზე 14 ნომერში მდებარე ასევე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობები, რომელიც იქ მდებარეობს, ასევე ტაბახმელაში მდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობები ამავე ტერიტორიაზე. სომხეთთან დამაკავშირებელი ახალი ხაზი კი 2019 წელს აშენებული უნდა იყოს, ასეთია BMG-სთვის მიწოდებული ინფორმაცია ეკონომიკის მინისტრის მოადგილის მხრიდან. რომეო მიქაუტაძე ამბობს, რომ მშენებლობა აუცილებლად შედგება, მხოლოდ შესაძლებელია, რომ რაღაც ბადების კორექტირება მოხდეს. ინფრასტრუქტურის მშენებლობის გეგმა საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ 2018-20 წლებისთვის ელექტროენერგეტიკის სექტორში დადგენილ ტარიფებში არ გაითვალისწინა, რადგან სემეკის წევრები ამბობენ, რომ ენერგომ ვერ დაასაბუთა სომხეთის მხრიდან განსახორციელებელი სამუშაოები დათქმულ ვადებში შესრულდება თუ არა. ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის პროექტი კლიმატური პირობებისადმი მდგრადობის გაუმჯობესება დაფინანსების მიზნით საქართველოსა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის შეთანხმებით არის გაფორმებული. ამ შეთანხმების მიხედვით კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი საქართველოს 28 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსურ რესურსს გამოუყოფს, რომელიც ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციისათვის იქნება მიმართული. ქართლის ქარის ელექტროსადგურის მიერ 2017 წლის განმავლობაში გამომუშავებული და მიწოდებული ელექტროენერგია 87,800,000 კილოვატ-საათ შეადგენს. სადგური ექსპლუატაციაში 2016 წლის 20 დეკემბერს ოფიციალურად არის შესული, ხოლო კვალიფიციურ საწარმოდ ის 2017 წლის 27 იანვარს დაარეგისტრირდა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით გასული 2017 წლის განმავლობაში საქართველოს აეროპორტების მიერ რეგულარული და ჩარტერული რეისების შედეგად გადაყვანილია ჯამში 4,73,959 მგზავრი, რაც თითქმის 44%-ით აღემატება 2016 წლის მონაცემებს. 2017-ში თბილისის საერთაშორისო აეროპორტის 3 მილიონზე მეტ მგზავრს მოემსახურა, ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ამ შემთხვევაში მონაცემები დაახლოებით 9 მილიონიანია, ქუთაისის შემთხვევაში მგზავრთა ნაკადი 50%-ით არის დაახლოებით გაზრდილი, ხოლო რაც შეეხება ადგილობრივი დანიშნულების აეროპორტებს 2017 წლის განმავლობაში მესტიაში ზრდა 72%-იანი იყო, ამბროლაურის აეროპორტმა კი ჯამში 1723 ადამიანს გაუწია მომსახურება.
11 იანვარს ტერასა ჯგუფმა გააფორმა ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც კომპანია ახალ მასშტაბურ პროექტს იწყებს. ლისტზე პროექტი თავის მხრივ ითვალისწინებს დაბალ სართულიან განაშენიანებას, რეკრეაციულ ზონას, ბაღებსა და სკვერებს და ამ პროექტის მიზანია ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო შენარჩუნება და განვითარება. დღევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი დასაწყისი ქალაქის ურბანული განვითარებისათვის, რაც ამასთანავე ხელს შეუწყობს სწორი ბიზნეს მოდელის ჩამოყალიბებას. ტერასა ჯგუფის ამ პროექტში შესვლით იწყება ახალი ქალაქის მშენებლობა, რაც თავის მხრივ უზრუნველყოფს ახალი ევროპული ტიპის უბნის მშენებლობას ქალაქის ტერიტორიაზე. პროექტი ითვალისწინებს რეკრეაციულ ზონას, სკვერებს, ბაღებს, ბავშვების სათამაშო მოედნებს და ასევე ველობილიკებს, რომელიც მთელ პერიმეტრზე იქნება. ასევე ტერიტორიაზე განთავსებული იქნება მზის ენერგიის პანელები, რომლის საშუალებითაც განათდება სადარბაზოები, სკვერები, ბაღები და მიწისქვეშა ავტოსადგომები. მოიტანოთ შემდეგ. კომპანია RMG-მ დაბა კაზრეთის მოსახლეობას ზამთრისათვის საშეშე მასალა დაურიგა. სოციალური მიმართულების მნიშვნელობიდან გამომდინარე, RMG ამ კომპანიით მთლიანობაში 100 სოციალურად დაუცველ ოჯახს დაეხმარება და ამ კამპანიის ფარგლებში კომპანიის მხრიდან მომხდარი პრინციპში პირველი დახმარება ჩვენი გადამღები ჯგუფისთვისაც ღია აღმოჩნდა და დაბა კაზრეთს ვესტუმრეთ და მოდით ნახოთ სიუჟეტი. სოციალურად დაუცველი ვართ, სამი შული, მოხუცები ვართ, პენსიონერები ვართ, ამბავი და არ მქონდა საშუალება რომ მე ახლა შამდენი ვიყო და ძვირია 700-800 დარიღებ და ერთი მანქანა შეჭრა. ამის საშუალება არ გვაქვს. ეს შაქრობაბუა, რომელიც უკვე წლებია დაბა კაზრეთში ცხოვრობს. მას კომპანია RMG-მ საშეშე მასალა საჩუქრად გადასცა, რაც როგორც თვითონ ამბობს, ცივი ზამთრის გადატანაში ნამდვილად დაეხმარება. RMG-ისთვის სოციალური პასუხისმგებლობა ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. RMG მთლიანობაში 250 კუბურ მეტრ ხე-ტყეს 100 სოციალურად დაუცველ ოჯახს დაურიგებს. კომპანია RMG არის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის საწარმო. ზამთრის სეზონის მომღლობასთან დაკავშირებით ჩვენ 100 ოჯახს ელექტრონული აუქციონის გზით ეროვნული სატყეო სააგენტოსგან შეუძინეთ ხე-ტყე და გადავეცით სოციალურად დაუცველ ოჯახებს, შეჭირებულ ოჯახებს, მივულოცავთ მათ შობა ახალ წელს, უსურვებთ მშვიდობას, კეთილდღეობას. RMG-სთან ერთად ამ სოციალურ აქტივობაში ჩართულია ბულნესის მერიაც, რომელიც კომპანიის ამ წამოწყებას მხარს უჭერს და თვლის, რომ მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიებების სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის განხორციელება. ნამდვილად მისასალმებელია აქტივობა კომპანია RMG-სგან, რომელიც გულისხმობს სოციალურად დაუცველი ოჯახისათვის საშეშე მერქნით უზრუნველყოფას. კომპანია RMG სისტემატურად ერთვება აღნიშნულ აქტივობებში. რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო კომპანიის ხელმძღვანელობას. მოგხსენებათ, მუნიციპალიტეტს გააჩნია საშეშე მერქნით უზრუნველყოფის პროგრამა, რომლის ფარგლებში 188 ოჯახს შეუძინეთ საშეშე მერქანი. RMG საქართველოსა და სამხრეთ კავკასიაში ერთ-ერთი უმსხვილესი საწარმოა, რომელიც ბოლნისის რაიონში სამთო მოპოვებითი საქმიანობით არის დაკავებული. ამასთან კომპანიის წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ სოციალური პასუხისმგებლობის მნიშვნელობიდან გამომდინარე, მომავალში კიდევ გაგრძელდება მსგავსი აქტივობები. $2018 ლარი დოლარის სული 2 ლარსა და 59 ცენტზე შევხვდა. უქმეებიდან გამომდინარე, რამდენიმე დღე კურსი უცვლელი იყო. 4 იანვარს ეროვნულმა ვალუტამ გამოყარებაც სცადა. გამოუვიდა კიდეც, თუმცა გასული კვირა ისევ 2.59-იან ნიშნულზე დომინირებდა. დღევანდელ კურსად შეეხება ამერიკული დოლარის ფასი. პარასკევის ვაჭრობის შედეგად 2 ლარი და 56 თეთრია. რეალურად ქუჩაში კი 2.54-ად 2.55-ად შეხვდებით ძალიან მშვიდად დოლარს. ახალი წლის ათვლის დაწყებასთან ერთად ეროვნულ ბანკს მცირედი ტექნიკური ცვლილებებიც
ჰქონდა გეგმაში და შესაბამისი განცხადებით გვაცნობეს, რომ აქამდე არსებული წესი, ანუ იმ შემთხვევაში თუ დღის განმავლობაში ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში ბანკთა შორის ბაზარზე ვაჭრობის მოცულობა არ აღემატებოდა $3 მილიონ დოლარს, ლარის ოფიციალური კურსის გაანგარიშებაში მონაწილეობდა წინა დღის გარიგებაც, უცბად წინა დღის გარიგებებიც იცვლებოდა. ცვლილება კი მდგომარეობს შემდეგში, რომ ლიმიტი, ანუ $3 მილიონი განახევრდა და მათივე განცხადებით ოფიციალური კურსი უფრო მეტად დაუახლოვდა საბაზროს. რეალურად ეს მართლა მხოლოდ ტექნიკური კორექტირებაა და რაიმე განსაკუთრებულს აქედან არ უნდა ველოდოთ. ისე ბევრ სიახლოვეს ეროვნული ბანკისგან 2018-ში კიველით ეს წელი კობა გვენეტაძეს ფინანსური განათლების წელიწადად აქვს გამოცხადებული და ამიტომ გვიყურეთ ბატონო. BMG-ს გუნდიც არანაკლებ საინტერესო ამბებს გვირდებათ, მათ შორის ფინანსური განათლების მიმართულებითაც. სხვა ვალუტებსაც რომ გადავხედოთ, 1 ევროს ფასი 3 ლარი და 10 თეთრია, აღნიშნულიდან დაიწყო წელიწადი ევრომ და ფასების ზრდის შემდეგ თითქმის 3 ლარზე და 13 თეთრზე წავიდა, თუმცა რამდენიმე დღეში კვლავ სტაბილურებისკენ წამოვიდა. თურქული ლირა 79 თეთრისთვის ჯერ არ გადაუბიჯებია, დღეს 78 თეთრი ღირს. აი რაც შეეხება 3 ლარი და 50 თეთრიდან დაწყებული ბრიტანული ფუნტის ფასი მიმდინარე წელს დღეისთვის სულ რაღაც 1 თეთრი ჩამოსდა და 3 ლარი და 59 თეთრია. და ამის პროგნოზიც მეგობრებო, რომელსაც ანალაპიაშვილი წარმოგვიდგა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. საკმაოდ ნალექიანი ამინდით ვიწყებთ ამ კვირას და ისევ გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემების მიხედვით გაცნობთ ამინდის პროგნოზს და მათი ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შავმავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში კი ნალექი, მთაში და მაღალმთაში კი მოთოვს კიდეც. სოხუმში იწვიმებს და 5 გრადუსი იქნება, ბათუმშიც იწვიმებს და 9 გრადუსია ნავარაუდევი, ქობულეთში 8 გრადუსი იქნება და იწვიმებს ისევ როგორც ფოთში. ქუთაისში 9 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და იწვიმებს, ზუგდიდში 8 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც წვიმას ველოდებით, ისევ როგორც ოზურგეთში, სხვათა შორის, თუმცა აქ 9 გრადუსია ნავარაუდევი. ონსა და გორში იქნება 4 გრადუსი და ორივე შემთხვევაში წვიმა მოსალოდნელი, ცხინვალში 3 გრადუსი და აქაც წვიმა, მარნეულში თოვლჭყაპი იქნება და 4 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში კი მოთოვს და 3 გრადუსია ნავარაუდევი, ბორჯომშიც თოვლი იქნება და 4 გრადუსი, ბაკურიანში თლად 0 გრადუსია დღეს ნავარაუდევი და მოთოვს, ახალქალაქშიც მოთოვს და მხოლოდ 1 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ყველაზე მეტად ცივა სტეფანწმინდაში, უმეტესად უნალექოთ ჩაევრის, ამის მიუხედავად დღე და -4 გრადუსი იქნება. თელავში 5 გრადუსი დაფიქსირდება და თანაც უნალექოთ დღე არის მოსალოდნელი. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დღე გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მცირე თოვლჭყაპი იქნება, ალბათ გუშინდელის მსგავსად და 5 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანას, სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ უკვე საქმიანი დილის ამ სეზონის პირველ სტუმარს დავით მარკოზაშვილს უმასპინძლებთ. ბატონი დავითი დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარეა, ვინც არიცით. მოკლედ რამდენიმე წუთის დაგველოდეთ და საქმიანი დილა უკვე იწყებს მასპინძლობას საკუთარი სტუმრებისა. დროებით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას.
ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუნხი. ელექტრონიკა თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. საახალწლო აქცია Digital TV-სგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს Digital TV-ს მაუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. ეს არის ჩვენი გარემო. წყლის რესურსი ამოუწურავია. დედამიწის 3/4 წყლით არის დაფარული. მაგრამ სოფლიოში 9-დან 1 ადამიანს ხელი არ მიუწვდება სასმელ წყალს. სასმელად ვარგისი წყალი დედამიწის მთელი წყლის მარაგის 1%-ზე ნაკლებია. მე, შენ და ყველანი ყოველ დღეს მოქმედებს გარემოზე. გახსოვდეს, არასწორი მოხმარება წყალს ჩვენთვის და ჩვენი გარემოსთვის უვარგის ხდის და მომავალში აუცილებლად მივიღებთ შესაბამის შედეგს. დაზოგე წყალი. გავხსოვდი გარემოს. ჩვენ ვფრთხილდებთ. ჩვენ ვფრთხილდებით. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. 11 წელი თქვენს გვერდით. ნოვა გილოცავთ. შობა ახალ წელს. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გასყურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დუბაის თვალუწვდენელი ცათამბჯენერი და ლურჯის ზღვა პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თაობრუ დამხვევის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2 42 40 40. მარიბროსეს ნომერი 2. სახლი ოპერასთან. საახალწლო განვადება ტელევიზორებზე. შეიძინე LED ტელევიზორები უპროცენტო განვადებით თვეში მხოლოდ 25 ლარად. გადახდა დაიწყე 3 თვეში და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში. ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა ბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას City ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც. ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი TV პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში კი მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში.
თანამგზავრი აზერსპეი 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა 2017-ში წინა წლის სამავე პერიოდთან შედარებით 30%-ით მოიმატა და 954,397 ადამიანი შეადგინა. 2017 წელს 2016-თან შედარებით უცხოელი ვიზიტორების რაოდენობაა გაზრდილი 33%-ით, აი ქართველებისგან 28%-ით. ვიზიტორთა 57% იყო ქართველი, 43% კი უცხოელი. ყველაზე პოპულარული ტერიტორიების ჩამონათვალში რომ გითხრათ, რომ გასულ წელს რაიმე რადიკალური ცვლილება იყო, მოგატყუებთ, მართალი არ იქნება, თუმცა საინტერესოა სტატისტიკა და შემოსავლები 2017-ის შეჯამებისას, რომელსაც ახლა სტუმარ უფრო დეტალურად გაგვაცნობს დავით მარკოზაშვილს, დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარის მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. პრინციპში აღნიშნე 6000 რაღა იყო 1 მილიონამდე რო ასულებავით, მაგრამ არა უშავს. მაგას ველოდებოდით ჩვენც, მაგრამ არა უშავს წელსავალთ აუცილებლად. კი, დაწმუნებული ვარ და მეტიც იქნება. ყველაზე მეტად მე მაინც ბოდიში ანუ მახარებს ადგილობრივების, ანუ ქართველი ვიზიტორების დრამატული ზრდა და დაინტერესება ჩვენი დესტინაციებით და თქვენ რას მეტყვით ამასთან დაკავშირებით? ჩვენ პირველ რიგში ძალიან ამაყები ვართ იმით, რომ ანუ ჩვენი სერვისები, პროდუქტები, ბუნება, ბუნებრივი მემკვიდრეობა, სილამაზე მოსწონს ვიზიტორებს. შესაბამისად, ზუსტად ეს და არის მაგის მაჩვენებელი, ხო? ასევე რა თქმა უნდა ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ქართველებში არსებობს ტენდენცია, რომ უფრო საქართველოს ნანახი ნაკლებად აქვთ, უფრო ევროპა მაგალითად უფრო მეტად აქვთ ნანახი და შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ ზუსტად ამის წახალისებას, რომ საქართველოს კონდეს ნანახი, მით უმეტეს ძალიან ბევრი კარგი ადგილი გვაქვს და აუცილებელია რომ ვიცოდეთ. რა მიმუშავა, ბატონ დავით, გადამწყვეტი რამ შეასრულა, ანუ ადგილობრივების, ანუ ქართველების ესეთ დრამატულმა ზრდამ, რაღაც რეკლამამ, რაღაც სხვა ცნობებმა გაიგო მათში თუ რაღაც ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ მუშაობას რამდენიმე ასე ვთქვათ მიმართულებად ვაფასებთ. ერთ-ერთი არის რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ შესაბამისი ხარისხი, იმიტომ რომ თუ შესაბამის ხარისხი რა შევთავაზოთ, მაშინ რეკლამა იმას ვერ უშველის. მეორე არის რა თქმა უნდა რომ შესაბამის ხარისხის შესახებ შესაბამის ინფორმაცია რომ მიაწოდოს, სწორი ინფორმაცია, ზუსტად აქ შემოდის ეს მარკეტინგი და ასე შემდეგ. ანუ სწორი პროდუქტი, სწორ მომხმარებელს, სწორ დროს. ზუსტად აი ეგ არის ამ შემთხვევაში, რაც განაპირობებს ზრდას. მე შემოსავლები ვახსენე და თავისთავად ვიზიტორების რაოდენობის ზრდა ნიშნავს შემოსავლების ზრდასაც. ამ შემთხვევაში რამდენად საკმარისი აღმოჩნდა ზრდის მაჩვენებელი ამ ნაწილში, რამდენი იყო წელს თუ შეგვიძლია საერთოდ კონკრეტული რიცხვი ვთქვათ და რამდენად საკმარისი არის ასეთი ზრდის ტემპი შემოსავლების ნაწილში, თუნდაც იმ გეგმის გასახორციელებლად, რომელსაც თქვენ მარკეტინგის ნაწილში და ასე შემდეგ შეთავაზებების გამრავალფეროვნების ნაწილში. კი ბატონო, ანუ შემოსავალი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქონდა დიდი ზრდა შემოსავლის ნაწილში, ორჯერ მეტი ქონდა ვიდრე წინა წელს.
თუმცა რა თქმა უნდა, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვათ, ეს არის საკმარისი და ჩვენ ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, არ არის მასთან, ახლოსაც არ არის მაგასთან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კარგი იდეა, იმიტომ რომ გვინდა რომ ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ამ შემთხვევაში არის პოპულარული მხოლოდ რამდენიმე დაცული ტერიტორია ვიზიტორებისთვის, ჩვენ გვინდა რომ სხვა დაცული ტერიტორიებიც პოპულარული გახდეს. შესაბამისად გვაქვს ბევრი იდეა ამისთვის და ზუსტად ვცდილობთ რომ ეს მიღებული შემოსავალი გამოვიყენოთ იმისთვის რომ სხვა დაცული ტერიტორიებიც ასე ვთქვათ მოიპოვოს პოპულარობა ხალხში. ახლა საინტერესო რაღაცას გეტყვით, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გერმანელების დახმარებით ჩავატარეთ კვლევა, სადაც იყო გამოკვლეული 5 დაცული ტერიტორია და აღმოჩნდა რომ მომხმარებელი აშუაში ადგილობრივების ბენეფიტი იყო თითქმის 90 მილიონი ლარი. ანუ ეს არის ადგილობრივების ბენეფიტი და ადგილობრივობა მე რა ფულიც ეკონომიკაში დაატრიალეს. ანუ არის დაცული ტერიტორიებში სააგენტოში შესული თანხარი, არამედ ეს არის ჩვენზე არ ლაპარაკი ამ შემთხვევაში, ეს არის აბსოლუტურად ადგილობრივი მოსახლეობა, მათ მიერ მიღებული ფული ეს იქნება ტურიზმიდან თუ ვიზიტორების მომსახურებიდან თუ ასე შემდეგ და მე ეს ფული საქართველოს ეკონომიკაში დატრიალდა ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ზუსტად აი ეს გვინდა რომ ისეთი დაცული ტერიტორიები, რომელთაც აქვთ პოტენციური ტურისტული თუ ეკოტურისტული ასე ვთქვათ მნიშვნელობა, ისინი მეტად განმავითაროთ, იმიტომ რომ ამით ბენეფიტს იღებს არა მხოლოდ დაცული ტერიტორიების სააგენტო, არამედ 10 ჯერ და 20 ჯერ მეტ ბენეფიტს იღებს ადგილობრივი მოსახლეობა და საქართველო. თუმცა ჩვენ თავშივე აღნიშნეთ, რომ ის ხუთეული პრინციპში, რომელიც ყველაზე პოპულარული იყო, მაინც და მაინც მოულოდნელად არ გაჩენილა მათი რეიტინგი. რა ხდება დანარჩენი მიმართულებებით, რომელზეც ჩვენს გვისაუბრია მათ შორის ამ სტუდიაში, რომ საინტერესოა დანარჩენები რამდენად წინ წამოიწივნენ და რამდენად არსებობს დღეს შესაძლებლობა, რომ თუნდაც 2018-ში გქონდეს ერთი დამატებული, თქვათ, ლოკაცია, სადაც ასევე გაზრდილი იქნება რაოდენობა. თითქმის დარწმუნებულები ვართ, რომ 2018 წლის ბოლოს ჩვენ ამის შეჯამებაში როცა შეგვეძლება, შეიძლება ხუთეული ცოტა სხვანაირად გამოიყურებოდეს. იმიტომ რომ ჩანაცვლების პერსპექტივაც არის. ჩანაცვლების არა, ანუ შეიძლება რომ უფრო პოპულარული სხვა გახდეს, თუმცა პირველ და მეორეს სავარაუდოდ ჯერჯერობით არაფერი არ ჩაანაცვლებს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ წინა წელს ქონდა ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი და მშენებლობა 14 პროექტი. ამ 14-დან ზოგი ისეთია, რომ მინდა რომ ამაზე ვისაუბრო, ზოგი არ არის მაგ ხელმისაწვდომობის. თუმცა ჩვენ ამ უახლოეს მომავალში ვაპირებთ კინჩხას ჩანჩქერის გახსნას, საწურბლის ხურის გახსნას, ნავენახევის ხურის გახსნას, ასევე გვაქვს კიდევ სხვადასხვა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება ეს ხუთეული სხვანაირად წარმოჩინდეს, იმიტომ რომ აქედან ნავენახევის მღვიმე თავის დროზე ძალიან პოპულარული იყო და კინჩხას ჩანჩქერი ჩვენ როგორც ვაფასებთ, კინჩხას ჩანჩქერს გააჩნია დიდი პოტენციალი. შესაბამისად ეს ყველაფერი ცოტა ხანი და ამ ყველაფერს გაჩვენებთ რეალურად. დღეს კი ტოპ 5-ეული შემდეგნაირად გამოიყურება, თუ რაიმე ეს ვთქვათ შეცდომას დავუშვით, აგერ ბატონი დავით მარკოზიშვილი გაგვისწორებს, ეს გახლავთ პრომეთეს მღვიმე, რომელიც პირველ ადგილზე არის მონახულების კუთხით და ეს არის 163,941 ვიზიტორი, მარტვილის კანიონი 157,000, ყაზბეგის ეროვნული პარკი 154,000 და მას უკვე მოსდევს სათაფლია და ოკაცეს კანიონი 85,000 და 73,000 მომნახულებელი. სწორედ ალბათ ეს სამეული თუ პირველი ორი ლიდერი იყო მიზეზი იმისი, რომ დიდი ალბათობით ალბათ სხვაობა ისეთი დიდია მათ და დანარჩენ ობიექტებს შორის, რომ სავარაუდოდ ეს ორი ლიდერი ალბათ არ შეიცვლება. თუმცა დაცული ტერიტორიების სააგენტოს ხელმძღვანელი ჩვენთან ეთერში აანონსებს, რომ შესაძლოა გარკვეული ცვლილებები აქაც შევიდეს. მე მინდა კავშირი გამოყო, თქვენ თქვით, რომ 14 მნიშვნელოვანი პროექტი იყო, რომელმა პროექტებმა ითამაშა წლევანდელმა განსაკუთრებული როლი ვიზიტორების რაოდენობის დაში იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, რომელიც ყველაზე საინტერესო პროექტი ტურისტებისათვის. ანუ ამ შემთხვევაში მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ამ 14-მა ითამაშა როლი, იმიტომ რომ ამ 14-ში ძირითადად ამათ შედეგები უნდა მივიღოთ წელს. წლევანდელი შემთხვევაში იყო რამე გამოსაყოფი? ანუ ზუსტად აი ეს რაც გითხარით, საწურბლიას მღვიმე და ასე შემდეგ, ეგენი იქნება ზუსტად ის მნიშვნელოვანი ობიექტები, რომელიც მშენებლობა მიმდინარეობდა ინფრასტრუქტურის დასრულდა, შესაბამისად ამ დასრულების ბოლო ეტაპზეა
და შესაბამისად უახლოეს მომავალში იქნება ამის საზეიმო გახსნის ცერემონიალი, რომელსაც დაახლოებით როდესთვის? ანუ ჩვენ შეგვიძლია უკვე ეგ მოქმედებები განახორციელოთ, უბრალოდ ველოდებით რომ ამინდები ასე შემდეგ უფრო სასიამოვნო იყოს. ანუ დავით და ბოლო კითხვა. გერმანელებთან ერთად რაც თქვენ დათვალეთ ერთობლივად, ეს ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეა, რაც დღეს დილიდან ბრძანეთ, გულისხმობ 90 მილიონი შემოსავალი, რაც ადგილობრივებმა მიიღეს. ეს ხუთი დესტინაცია იყო, ეს ხუთი ლოკაცია იყო დათვლილი, ხო შეგიძლია ჩამოგვითვალოთ რომელი იყო შერჩეული? ამ შემთხვევაში შერჩეული იყო შემთხვევითობის პრინციპით იყო სხვადასხვა ვაშლოვანი თუშეთი ასე შემდეგ სხვადასხვა ისინი, თუმცა ამდეთი შესწორება მინდა შევიდა რომ მარტო ადგილობრივებს არ მიუღიათ, ანუ ის ეკონომიკა მიიღო, საქართველოს მიიღო ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. 90 მილიონი. მაგრამ არის სხვადასხვა ლოკაციებში შერჩეული. არ არის ეს პირველი ტოპ 5-ეული ამ შემთხვევაში. 2018-ის გვერდში გვიგულეთ საიმისოთ რომ დაცული ტერიტორიების და ზოგადად არა მხოლოდ სააგენტო საქმიანობა, არამედ მთელი აქტივობა რაც გექნებათ რომ მაქსიმალურად გავაშუქოთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს. დავით მარკოზაშვილს მადლობა რომ გახსნა სეზონი ჩვენთან ერთად საქმიანი დილისა და დარწმუნებული ვარ არ მოგვაკლებს მომავალში საინტერესო ისტორიებს. მასთან ერთად ახლა ძალიან საინტერესო ამბავია რომელსაც ანა დაანონსებს. საქართველოს ფარგლებს ცოტათი გავცდებით, თუმცა ტურიზმის ნაწილში ალბათ აქაც საინტერესო ამბები იქნება. ქართული კერძები, ქართული ღვინო, თანაც მუსიკის სახლები, ამაში ერთი შეხედვით არაფერია განსაკუთრებული და გასაოცარი, მაგრამ უნდა დავამატოთ, რომ ეს არის რესტორანი ალავერდიდან რიგაში. ის ლატვიელებისათვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილია, თემას სხვა დატვირთვა ეძლევა შესაბამისადაც. ძველ რიგაში მდებარე ქართულ რესტორანს თათია ჩაფიჩაძე და ედგარ ყაზახაშვილი სტუმრობდნენ, დეტალები კი მათ მიერ მომზადებულ რეპორტაჟში ვნახოთ. ეკლესია მონასტრებითა და ისტორიული შენობებით ცნობილი ქალაქი რიგის ძველი უბანი მდინარე დაუგავის მარჯვენა ნაპირზე მდებარეობს. ძველი რიგა 1997 წლიდან იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია შეყვანილი. სწორედ ამ ტერიტორიაზე გრეცინიეკოს 8 ნომერში წელიწადზე მეტია ქართული რესტორანი ფუნქციონირებს. ალავერდის მეპატრონე ეროვნებით სამეხი რუბენ პანასიანია. ლატვიელებისა და მისი სტუმრებისთვის ქართული კერძების გაცნობა შეყვარებაზე კი ქართველი მზარეულები ზრუნავენ. თავიდან ცოტა ადგილობრივი პუბლიკის ათვისება ძალიან ძნელი იყო რა, იმიტომ რომ ამათ ცოტა სხვანაირი გემოვნების ხალხი არიან, წარე არ უყვართ, მარილიანი არ უყვართ, ჩვენგან განსხვავებით. ცოტა ქართულმა კერძებმა აქ ცოტა ადაპტაცია განიცადა. აქაურ გარემოს მოერგო. ასე ვთქვათ რა. იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვიდოდა. შენობის ორივე სართულზე 2016 წლამდე იტალიური რესტორანი იყო განთავსებული. დღეს კი მეორე სართულს სრულად ქართული რესტორანი იკავებს და როგორც პერსონალი ამბობს, ალავერდის სახით ლოკალეს დიდი კონკურენტი ყავს. მენიუში 50-მდე დასახელების ქართულ კერძს შეხვდებით. ყველაზე პოპულარული კი ლატვიაში ცხინკალი და ხაჭაპურია. ყველაზე პოპულარულობით გამოირჩევა ხაჭაპური, ხინკალი, ლობიო და სუბხარჩოს ბადალი არ ყავს. რომ გემო ქართულთან მაქსიმალურად მიახლოვებული იყოს, რესტორნის ადმინისტრაცია პროდუქტების ნაწილს საქართველოში ყიდულობს. რესტორანი წელიწადში რამდენჯერმე ქართული ღვინით, მინერალური წყლებით, ლიმონათით, სუნელებითა და ტკბილეულით მარაგდება. ქართული კერძების, მუსიკისა და ინტერიერის ნაზავი ლატვიელებისთვის ერთ-ერთ საყვარელ ადგილად უკვე იქცა. ცოტა ხნის წინ საქართველოში ვიმყოფებოდი და ქართული კერძების განსაკუთრებული გემო სწორედ აქ აღმოვაჩინე. ძალიან მრავალფეროვანი და გემრიელი სამზარეულო გაქვთ. განსაკუთრებით გამოვარჩევდი ხაჭაპურს და ბადრიჯანს. მიხარია რომ ჩემს ქვეყანაშიც მაქვს შესაძლებლობა ქართული კერძები დავაგემოვნო და ამ არაჩვეულებრივ გარემოში აღვნიშნე დაბადების დღე. ქართული რესტორნის გარდა ლატვიის დედაქალაქის ქუჩებში შოთა რუსთაველის ბარელიებსა და ოთარ იოსელიანის დაფასაც შეხვდებით. უახლოეს მომავალში რიგაში მდებარე თბილისის პარკის მოწყობაც იგეგმება. დღეს თუ საქართველო არის რუქაზე, ეს არ არის რაიმე კონკრეტული თარიღის შედეგი, ყველა ფორმაციამ, ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა შეძლო პროგრესის. საერთოდ ზოგჯერ გარდამტეხი პროგრესის შეტანა ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. აქ გამორჩეული ადგილი უჭირავს, დიახ უჭირავს და ეს არ არის მარტივი ისტორია.
ეს ჭეშმარიტება მიმდინარე, რომლებიც ჯერ კიდევ პრეზიდენტ შევარდნაძის დროინდელი სრულიად უნიკალური იმ დროისთვის კავშირების და კომუნიკაბილურობის ხარჯზე შედგა. მათ დასაბამი მისცეს საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს რეგიონალურ პროექტებს, რომელსაც რეალურად სრულიად სხვა ესპარეზე გაიყვანა ქვეყანა და ჩვენ ქვეყანაც კი საქართველოს რეგიონალური დანიშნულება, ფუნქცია და განვითარების პერსპექტივაც მოუტანა. არავისთვის დასამალე არ არის, რომ გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან იღებს დასაბამს საქართველოს არა მხოლოდ გეოპოლიტიკური დანიშნულება, არამედ მრავალ საერთაშორისო პროექტში ჩაბმაც, რომელმაც ჩვენს ქვეყანაში სოფლიო გეოპოლიტიკაში ფუნქციის იდენტიფიცირების გარდა უსაფრთხოების მაღალი გარანტიებით შექმნა. თუ შეიძლება საერთოდ უსაფრთხოების გარანტიებზე საუბარი, როცა ამას ყველაფრის შემდეგ პრეზიდენტ შევარდნაძეზე რამდენიმე ტერაქტი მოხდა და იგივე რუსები ყველაფერს აკეთებდნენ 2008 წელს საომარი მოქმედებების დროს, რომ სწორედ ბაქოს უბსაჯეიხანის პროექტებისთვის და სტრატეგიული მილსადენებისთვის შეექმნათ რეალური საფრთხე და ზიანი. ნაწილობრივ მათ ეს მოახერხეს კიდეც. მათ ყველა ეტაპზე და მოლაპარაკებისას საშინლად აღიზიანებდათ საქართველოს ჩართულობა ბაქოს უბსაჯეიხანის შაღდენისთვის თუ სხვა გლობალურ ქსელში. მიზეზიც მარტივი იყო, ემოციური ლაპარაკის გარდა სწორედ ეს ქმედებები და ეს გადაწყვეტილებები ზრდიდა საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას რუსეთისთვის ისტერიკული შეთვლების თუ რკინიგზის სამტრედიაში გადაკეტვის მიღმა, სწორედ ეს პროექტები გვაშორებდა ჩრდილოელ მეზობელს, რომელსაც ყოველთვის უფროსი ძმის ძერჟავნიკული დამოკიდებულება ჰქონდა საქართველოს მიმართ. ამ პროექტების სული და გული იყო გიორგი ჭანტურია. ადამიანი, რომელზეც დღეს უკვე წარსულში მიწევს საუბარი, ენერგიული, სხარტი, იუმორით და ენერგიით სავსე პროფესიონალი მენეჯერი, რომელმაც პირველ სახელმწიფო კომერციულ სტრუქტურას მისცა დასაბამი GIOS-ის სახით და წარმატებით უწყებოდა სხვა სახელმწიფო მოხელეებთან ერთად ამ სტრატეგიულ პროექტებს და მათ პრაქტიკულ განხორციელებას. მადლობა გია ჭანტურიას და იმ გუნდის ყველა წევრს, რომლებმაც საქართველოს განვითარება შეუქცევადი გახადეს. შეუქცევადი წარმატებისკენ, სიმდიდრისკენ და მშვიდობისკენ. გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. შეიძინე ბინა გრინ ჰილ რეზიდენსში 15 იანვრამდე სააქციო ფასად. გადმოდი ჩვენთან. ბელგიური შოკოლადი, მომხმარებლის გემოვნებაზე გათვალისწინებით, მრავალფეროვანი ასორტიმენტი, ხელნაკეთი პროდუქტი, ნებისმიერი დიზაინის და გაფორმების შოკოლადი. კომპანიებისთვის ბრენდირებული შოკოლადის დამზადება, როსალი სამბარ. დღესასწაული, რომლის გემოც არასდროს დაგავიწყდებათ. მისამართი: თბილისი, ფალიაშვილის ქუჩა ნომერი 92, ტელეფონი 274 87 69.
ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუნხი, ელექტრონიკა, თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე უახლესი მოდელის სონის ტელევიზორები და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. ჩვენი მისია მივაწოდოთ პაციენტებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი ISO სერტიფიკატის მფლობელია. დიაგნოსტიკა და მკურნალობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ლაპარასკოპიული ქირურგია, ორთოპედია, ტრავმატოლოგია, კარდიოქირურგია, ნეიროქირურგია. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. აირჩიეთ ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მისამართი: ჩხეიძის 14, ტელეფონი 218 04 15. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი IC ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში. ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა ბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას City ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც. ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი TV პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში კი მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. სოფლიო ეკონომიკა ბოლოს 7 წლის განმავლობაში ყველაზე სწრაფად გაიზრდება. კანონის სავალდებულო ტექნოლოგიების შესახებ ძალაში შევიდა, ვინ და როდის უნდა დააკმაყოფილოს წინასწარ გაწერილი მოთხოვნები. ხილის ბიზნესში დასაქმებულებს კი უჩნდებათ ვალდებულება, რომ ჰასპის პრინციპზე დაფუძნებული სისტემა დანერგონ. სოფლიო ეკონომიკა ბოლოს 7 წლის განმავლობაში ყველაზე სწრაფად გაიზრდება. PricewaterhouseCoopers's პროგნოზის მიხედვით, წელს სოფლიო ეკონომიკური ზრდა ბოლოს 7 წლის განმავლობაში ყველაზე სწრაფი 4%-იანი იქნება. ამ კვლევის მიხედვით მოსალოდნელია, რომ სოფლიო ეკონომიკის ზრდის ძირითადი გამსაზღვრელი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად აზიისა და ევროკავშირის განვითარებადი ქვეყნებიც იყოს. ევროზონის მთლიანი შიდა პროდუქტი ამავე კვლევის თანახმად 2018 წელს 2%-ზე მეტით გაიზრდება. ჩინეთის ეკონომიკის ზრდა 2018-ში 6.7%-იანი ნავარაუდები, ხოლო დიდი შვიდეულის ქვეყნებში უმუშევრობა 40 წლიან მინიმუმს მიაღწევს და 5%-ზე დაბალი იქნება. 2018 წლის 1 იანვრიდან საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ამოქმედა. შედეგად ქართული პროდუქციის 94% გათავისუფლებული არის საბაჟო გადასახადიდან. ქართულ სერვისსა და პროდუქციას გაიხსნა 1.4 მილიონიანი ბაზარი. მოკლე მიმოხილვა რომ გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით, სანამ პირველი სტატისტიკური მონაცემები გვექნება, 2017 წლის იანვარ-აპრილში ჩინეთიდან შემოსულია 4541 ვიზიტორი, რაც 32%-ით აღემატება გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს და საქართველოს რეგიონში პირველი ქვეყანაა, რომელსაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება აქვს გაფორმებული. ჩინური ჰუალინგი კი სადაზღვევო ბაზარზე შემოდის და ახალ კომპანიას ჰუალინგ დაზღვევას აფუძნებს. კომპანია სიცოცხლის და არა სიცოცხლის დაზღვევის ლიცენზია უკვე მიღებული აქვს. ჰუალინგ დაზღვევა დეკემბრის ბოლოს ოფიციალურად არის დარეგისტრირებული. ჰუალინგი საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორი კომპანია ამ დროისათვის, რომელიც რამდენიმე აქტივს ერთდროულად ფლობს, მათ შორის თბილისის ზღვის ტერიტორიაზე თავისუფალ ეკონომიკურ ზონას და სასტუმროს. 2018 წლის 1 იანვრიდან ასევე ძალაში შევიდა კანონი, რომლის მიხედვითაც სავალდებულო ტექნიკურ ინსპექტირებას სამგზავრო, ანუ 8 ადგილს ზემოთ ავტომობილები და სატვირთო ავტომობილები გაევლიან. შემდეგ ეტაპზე უკვე სახელმწიფო უწყობების და იურიდიული პირების კუთვნილი ავტოსატრანსპორტო საშუალებები დაექვემდებარებიან ამ ვალდებულებას და ასევე დიდი მოცულობის ძრავის მქონე ავტომობილები. 2019 წლის ბოლომდე კი ინსპექტირებას გაევლის საქართველოში რეგისტრირებული მთლიანი ავტოპარკი. ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ექსპორტისათვის განკუთვნილი გადამუშავებული თხილის გულის დამზადებას ახორციელებს, ვალდებულია საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების, ანუ ჰასპის პრინციპზე დაფუძნებული სისტემა დანერგოს. ცვლილება თხილის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში 2017 წლის ივნისშია შესული და 1 იანვრიდან მოქმედებს. ექსპორტისთვის განკუთვნილი გაუტეხავი თხილის გულის და გადამუშავებული თხილის გულის ტექნიკურ რეგლამენტთან ან დეკლარირებულ სტანდარტებთან შესაბამისობის კონტროლს რუსეთის ეროვნული სააგენტო განახორციელებს. ყაზბეგი ჰელიკოპტერსის დამფუძნებლები კი მომსახურების გამრავალფეროვნებას და საჰაერო სამმართველო სამსახურის ჩამოყალიბებას აპირებენ. კომპანიის ხელმძღვანელი ბატო ასათაშვილი BMG-თან ამბობს, რომ ეს მომსახურება შესაძლოა გაზაფხულიდან უკვე ამოქმედეს. მისივე თქმით, სამმართველო სამსახურებს დახმარებას ახლაც უწევენ, თუმცა დღეს უფრო ნაკლებ ორგანიზებულია ეს ყველაფერი.
ახალი სეზონიდან უბრუნდებით ერთ-ერთ ძალიან საინტერესო რუბრიკას და სხვათა შორის დღეს განსხვავებული ფორმატით. ქართული კონიაკის წარმოების განვითარება და ოქროს ხანა ცნობილ ქართულ მეცენატს და საზოგადო მოღვაწეს დავით სარაჯიშვილს უკავშირდება. მან არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რუსეთის მაშინდელ იმპერიაში პირველმა წამოიწყო კონიაკის მსხვილმასშტაბიანი წარმოება. მოკლედ სარაჯიშვილმა საწარმოები გახსნა არა მარტო საქართველოში, არამედ მაშინ სომხეთში და დაღესტანში, ასევე მოლდოვაში. მის ახალ ძალიან ბევრი საინტერესო უკავშირდება. ემილ ავდალიანის ვიდეობლოგი ვნახოთ. დილამშვიდობის, დღეს ჩვენ ვიყოფებით დავით სარაჯიშვილის ქარხნის ერთ-ერთ საცავში. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ დავით სარაჯიშვილზე და მის ბრენდზე სარაჯიშვილის კონიაკზე. დავით სარაჯიშვილი დაიბადა თბილისში 1858 წელს დიდარი ვაჭრის ოჯახში. განათლება მან მიიღო ჯერ პეტერბურგში, ხოლო შემდეგ დასავლეთ ევროპაში. გერმანიაში მან მიიღო ფილოსოფიისა და ქიმიის დოქტორის ხარისხი. თუმცა მის ცხოვრებაზე გავლენა მოახდინა მისმა მოგზაურობამ საფრანგეთში. მაგალითად, ამ ქვეყანაში მან გაიცნო ჟან-ბატისტ კამიუ, ეს ცნობილი ფრანგული ბრენდის შემქმნელი და ზუსტად ამ ადამიანისგან ისწავლა ძალიან ბევრი რამე, რამაც ხელი შეუწყო იმას, რაც დღეს ჩვენ აქ ხედავთ. ეს არის ბრენდი სარაჯიშვილის კონიაკი. კამიუსთან ერთად მან შეიმუშავა ძალიან ბევრი საინტერესო რეცეპტი და ზუსტად საფრანგეთიდან ჩამოსვლისთანავე აგზნებული ამ იდეით დავით სარაჯიშვილი ჩამოვიდა თბილისში და 1885-6 წლებში თანამედროვე ჭოვილიძის ქუჩაზე, ხოლო იმდროინდელ ბელინსკის ქუჩაზე შექმნა პირველი ქარხანა, რომელიც შემდეგ გადიდდა და სადღაც 1888 წლისთვის ჩვენ გვაქვს პირველი ფართომასშტაბიანი წარმოება, ეგრეთ წოდებული დავით სარაჯიშვილის კონიაკის. დავით სარაჯიშვილი იყო ცნობილი არა მარტო კონიაკის შექმნით და მისი წარმოებით, არამედ იმითაც, რომ იყო დიდი მეცენატი საქართველოს ისტორიაში. მაგალითად, მის სახელთან არის დაკავშირებული ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შენობა ძველ თბილისში, თანამედროვე მწერალთა სახლი. ჩვენ ვიცით, რომ ეს შენობა, სადაც თვითონ დავით სარაჯიშვილი დაიბადა კიდევაც, მან დაანგრია, ააშენა ხელახლა სასახლედ გადაკეთებული სახლი და აჩუქა თავის მეუღლეს ეკატერინე ფორაქიშვილს 25 წლის საერთო ცხოვრების აღსანიშნად. დავით სარაჯიშვილის კონიაკმა ძალიან ბევრი პრემია მიიღო. პირველი პრემია მან მიიღო 1902 წელს კომერციის საკითხებში მრჩევლის წოდება, ხოლო 1913 წელს დავით სარაჯიშვილმა დიდი ალბათობით თავის ცხოვრებაში ყველაზე დიდი ტიტული მიიღო, მისი საიმპერატორო უდიდებულესობის მიმწოდeblis წოდება. დავით სარაჯიშვილს თავის სიცოცხლის განმავლობაში 9 ოქროს მედალი და ბევრი ვერცხლისა და ბრინჯაოს მედალი ჰქონდა მოპოვებული. ეს იყო ის ბრენდი, რომელიც გამონაკლისს წარმოადგენს იმ ქართული ბრენდებისა, რომელიც შეიქმნა რუსეთის იმპერიის დროს. 1821 წელს მოხდარი ამბები, კერძოდ ის, რომ დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ხოლო შემდეგ ბოლშევიკური ხელისუფლება დამყარდა საქართველოში, ყველა ეს ქართული ბიზნესი ჩერდებოდა. დავით სარაჯიშვილის ბიზნესი ამ ხრივ გამონაკლისს წარმოადგენს, რადგან დღეს ჩვენ აი ამ საცავში ვიმყოფებით და ეს ზუსტად იმას აღნიშნავს, რომ მიუხედავად დიდი კატაკლიზმებისა, ჩვენ გვაქვს ერთ საუკუნეზე მეტი ხნის ისტორია. ტრადიციას არ ვღალატობთ არც ამ ნაწილში, როგორ შეიცვალა 2017 წელს საქართველოს პოზიციები ეკონომიკური განვითარებისათვის ყველაზე მნიშვნელოვან 10 საერთაშორისო რეიტინგში, რამდენად ხელსაყრელ პირობებს თავაზობ პოტენციურ ინვესტორებს და რამდენად ეფექტიანი იყო ერთი წლის განმავლობაში მთავრობის მუშაობა. მარიამ ადამიან ისაუბრებს ახლა Forbes-ის სტატიაზე დაყრდნობით მთავარ მაჩვენებლებზე. მარიამ, დილამშვიდობის, საინტერესო ნომერი გამოვიდა და ძალიან საინტერესო მიმოხილვა იყო ამ ნაწილში. რას გამოყოფი? ანუ 2017 წელს საქართველოს პოზიცია ეკონომიკური განვითარების 10 ყველაზე მნიშვნელოვან რეიტინგში საკმაოდ შეიცვალა. ზოგში დაწინაურდა კიდეც ესენია, როგორც პირდაპირ ეკონომიკური შინაარსის მქონე, ასევე კორუფციის, დემოკრატიისა და მედიის თავისუფლების დონის მაჩვენებელი რეიტინგები. დღეს გლობალიზაციის დონე ისეთი მაღალია, რომ ქვეყნების ეკონომიკური საზღვრები მხოლოდ ფორმალურ დატვირთვას ინარჩუნებენ. აღარ აქვს საზღვრები საერთაშორისო ბიზნესსა და კაპიტალს და იქ განთავსდება, სადაც სარგებლის მისაღებად უკეთესი პირობებია შექმნილი. შესაბამისად, ქვეყნები ეჯიბრებიან
იცნობენ ერთმანეთს თუ ვინ უფრო ხელსაყრელ პირობებს შესთავაზებს პოტენციურ ინვესტორებს. რეალურად რეიტინგები ხდება სწორედ ის კარგი შესაძლებლობა, რომ ქვეყნები შედარდეს და შეფასდეს მთავრობების მუშაობა. გეთახმები ამიტომ გადავხედოთ საქართველოს მაჩვენებლებს, რომ შევაფასოთ ქვეყნების პოზიციები და განვითარების ტემპი. ერთი წლის განმავლობაში ცხადია, ჩამონათვალს Heritage-ის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგით დავიწყებს, სადაც საქართველოს 2016 წელს 23 ადგილზე იყო. 2017 წელს კი 114 ქვეყანას შორის მე-13-ზე გადაინაცვლა. სამაგიეროდ Fraser-ის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში გვაქვს რეგრესი და 3 ადგილით უკან დავიძიეთ. ანუ 2016 წელს მე-5 პოზიციაზე ვიმყოფებოდით, ხოლო 2017 წელს მერვე ადგილზე გადავინაცვლეთ უკაცრავად, თუმცა პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ბიზნესის კეთების სიადულის, ანუ doing business-ის რეიტინგში, რომელსაც მსოფლიო ბანკი აქვეყნებს და 10 კრიტერიუმის მიხედვით არის შეფასებული. პოზიციური ტენდენცია გულისხმობს 7 ადგილით დაწინაურებას და 2016 წელს უკვე 190 ქვეყანას შორის მე-9 ადგილზე გადავინაცვლეთ. ჩვენ კიდევ ერთი დასტური გვაქვს მე და მარიამს, რომ დასაწყისი გვაქვს მხოლოდ სეზონის, იგი ახლა პარალელურ რეჟიმში ჩემთან ერთად ამოისუნთქავს, თუმცა მიუხედავად პოზიტიური ციფრებისა, მნიშვნელოვნად არის გაუარესებული ჩვენი მაჩვენებლები გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგში. ეს არაერთხელ აგვიღნიშნავს, სადაც საქართველოს 59 პოზიციიდან 67-ზე გადაინაცვლა. არა და მარიამ დამეთანხმები, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეიტინგია ქვეყნების შეფასებისას. გიორგი, გათანხმები რეიტინგი ქვეყნებს 180 კრიტერიუმის მიხედვით აფასებს, რომელთა უმეტესობის შესადგენად მეწარმეების პირდაპირი გამოკითხვა ჩატარდა. საქართველომ კი 4.28 მიესადი ქულით არც თუ ისე დადებითი შედეგი აჩვენა ანალოგიური მდგომარეობა ეკონომიკური გლობალიზაციის რეიტინგში, სადაც საქართველოს 2016 წელს მე-16 ადგილზე იყო, 2017 წელს კი მე-19-ზე გადაინაცვლა. სამაგიეროდ ერთი ადგილით დავწინაურდით საკუთრების დაცვის საერთაშორისო რეიტინგში და 92 ადგილი დავიკავეთ. 4 პოზიციით დავწინაურდით კორუფციის აღქმისა და დემოკრატიის რეიტინგებში და 44 და 78 ადგილზე გადავინაცვლეთ, რაც შეეხება პრესის თავისუფლების რეიტინგს, რეპორტერების საზღვრებ გარეშე. აქ საქართველოს იგივე 64 ადგილი შეინარჩუნა, ხოლო პრესის თავისუფლების რეიტინგში 2 პოზიციით უკან დავიხეთ და მე-100 ადგილიდან 102 ადგილზე გადავინაცვლეთ. მადლობა მარიამს, ანას უკვე ველოდებით ჩვენთან ძირითად ლოკაციაზე, რადგან უკვე სტუმართან ერთად დავიწყებთ კონკრეტული ამბების განხილვას. მე მგონი ჯობს, რომ მცირედი პაუზა გავაკეთოთ იგივე ამინდის პროგნოზით, შედარებით გრძელვადიანი სამინდრის პროგნოზი რო ვაჩვენოთ, ამასობაში კი უკვე აეთ კუკავასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. სხვათა ამ ინფორმაციაზე, რაზეც ახლა მარიამ ადამიანს საუბრობდა, სულ მალე მის რეზუმირებულ ვარიანტს ნახავთ BMG-ზე, ხო, თავად ბესონ ამჩავაძის სტატია რეიტინგები საქართველოში შეგიძლიათ ამოიკითხოთ Forbes-ის ბოლო გამოცემაში. გადავინაცვლოთ პირდაპირ სტუმარზე, გასაგებია, განათლებაზე ხშირად ვსაუბრობთ, კარგი განათლების აუცილებლობაზე, მათ შორის სასკოლო განათლების მნიშვნელობაზე და იმ პრობლემებზე, რომელიც ამ სფეროს აქვს. სასკოლო განათლების ერთ-ერთ საუკეთესო მოდელად ფინური მოდელი მიიჩნევა, რომელიც ორიენტირებულია ბავშვისთვის კომფორტულ და უსაფრთხო გარემო შექმნაზე. სწორედ ფინური მოდელი აირჩია ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის დამფუძნებელმა აეთ კუკავამ სკოლის კონცეფციად, რომელიც არც მეტი არც ნაკლები საგურამოში გაიხსნება. ეს იყო ალბათ ახალწლად ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ინფორმაცია, რომელიც ამოვიკითხეთ და ვინ თუ არა თავად აეთ კუკავას ალიანს ჯგუფ ჰოლდინგის დამფუძნებელს და ხელმძღვანელს თხოვეთ საქმენდილის ამ სეზონის გახსნა ჩვენთან ერთად. მე მას მივესალმები დილამშვიდობის. მარჯობათ. ყველაზე მეტად მიხარია, გილოცავთ ყველა დღესასწაულს ერთად, დიდი მადლობა. ყველაზე მეტად მიხარია, რომ პირველი შემთხვევა არის, აიეთ, როცა ფინურ მოდელზე ლაპარაკიდან გადავედით საქმეზე. და ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩვენთვის მტკივნეულ საშუალო განათლების თემას ეხება. საიდან წამოვიდა ეს იდეა? რატომ საგურამო და მოკლედ ბევრი კითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით და ყველა შემთხვევაში საერთოდ ამ ბიზნესში ჩართვა რატომ გადაწყვეტ? ძალიან ბევრი მიმართულება არსებობს. ეხლა განათლების ბიზნესში გაწყვეტ რომ ყოფილიყავით წარმოდგენილი, რატომ გაკეთდა ეს არჩევა? ჩვენი კომპანიას თუ აკვირდებით, ბიზნეს პირველ რიგში ვიწყებთ იმ დარგში, რომელიც ქვეყანას სჭირდება. რაც ქვეყანას სჭირდება, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც კომერციულად მომგებიანი იქნება. რაც შეეხება ფინურ განათლებას, ეს არის
დამტკიცებული, რომ ფინელი ახალგაზრდები ბოლო წლებში განსაკუთრებით ინოვაციურ სტარტაპებში მილიარდიანი კომპანიები შექმნეს, რომლითაც მტკიცდება, რომ ეს არა მარტო, ასე ვთქვათ, შეფასებები და მთელ სოფლიოს ჯობიან რაღაც საგნებში და რეიტინგებით, არამედ პრაქტიკულადაც რეალური და ამიტომაც რამოდენიმე წელია ვმუშაობთ, ფინეთში ვიყავით, უშუალოდ სკოლებში შევხვდით, მთავრობასაც შევხვდით, აღვიქვეს დახმარება, ვინაიდან ეს არ არის რაღაც ერთჯერადი ჩვენ ვაპირებთ საქართველოში. მუშაობთ, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ვრცელი შესავალი გააგეთ ამ ნაწილში. ნებისმიერ ბიზნესს რამოდენიმე წლის წინ გეგმავთ, ასე ვთქვათ. და 3 წელზე მეტია ამაზე ვფიქრობთ. უშუალოდ კონცეფციაზეც უკვე დამუშავებთ, კი რა თქმა უნდა. შევარჩიეთ ფინური კონსორციუმი, რომელიც ერთ-ერთი წარმატებულია, ვინაიდან ფინეთზე დიდია მოთხოვნა, ამიტომ რიგი ქვეყნები რიგში დგანან, რომ თავიანთ ქვეყნებში დანერგონ. და ერთ-ერთი წარმატებული კონსორციუმი შევარჩიეთ, რომელიც შედგება არა მარტო განათლების ექსპერტებისგან, არამედ დიზაინის, არქიტექტურის, ინჟინერინგის და ვინაიდან ბავშვები სადაც არიან, იქ უნდა იყოს ჯანსაღი გარემოს, სუფთა ჰაერი, ერგონომიული, აი წარმოვიდგინეთ სავარძელი თუ ბავშვი მაღალია თუ დაბალი, სავარძელი, მაგი და ყველანაირი ინსტრუმენტების სამზარეულო სტანდარტიზებულია ყველაფერი. ერგება, ბავშვს შეუძლია ღილაკს დააჭიროს და ოკეი, მოერგება მას. მოერგება, ასევე არის კარადები, ბავშვს არ უწევს წიგნის ტარება, რომლებიც შეუძლია სკოლაში იყოს და ეს მოძრავი კარადებია, რომელიც დაყვება და მთელი თავისი სეიფშია ჩაკეტილი, მთელი თავისი აღჭურვილობა. თუმცა ამის გარდა ახლა დავიწყოთ, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის ის, რომ ბავშვს არ ჭირდება სკოლის მერე დიდი მუშაობა, სკოლაში ღებულობს ძირითად განათლებას. 15 წლამდე 1 საათზე მეტი არ ჭირდება სახში სამუშაო დავალება. 15 წლის მერე მაქსიმუმ სკოლის დამთავრებამდე 2 საათი. რაც იმას ძალიან ბევრი ქართველი მშობელი სატკივარია, რომ ბავშვი დაღავს სკოლაში და პლუს რეპეტიტორი არ ჭირდება ბავშვს. დავიწყებ უფრო შორიდან 80-იან წლებში როგორ მოხდა და რა კონცეფციებია ასეთ სკოლებში ჩადებული. 80-იან წლებში შეამჩნიეს, რომ კანადელმა ფსიქოლოგმა დაიწყო კანადის ჰოკეის გუნდის 80% შედგებოდა იანვრიდან მარტამდე დაბადებული ბავშვებით. და მე გაარკვიეს, რომ თურმე ძირითადი პრობლემა ის იყო, რომ კანადის მიღება ხდება ბავშვების 1 იანვრიდან, ამიტომ 10 თვით, 12 თვით, როდესაც უფროსია ერთი თაგუნდელი მეორზე, რა თქმა უნდა, იანვრის და თებერვალ-მარტის ბავშვები. მე ეს გადავიდა ეკონომისტებმა და ევროპის ეკონომისტებმა და სოციოლოგებმაც დაიწყოს უკვე განათლებაზე ფიქრი და აღმოჩნდა, რომ განათლებაშიც იგივეა. ანუ ბავშვი, რომელიც ასე ვთქვათ, ინტელექტუალურად თითქმის ერთ დონეზეა, შეიძლება 4-14%-ით უფრო ნაკლებ შედეგს იძლეოდეს, ვინაიდან ბავშვობაში იკეტება, როდესაც ხედავს, რომ მისი ჯგუფელები, რომლებიც ასაკით 10 თვით მაღლა არიან, რაღაც საგნებში მაღალ შედეგებს იღებენ და მე უკვე ხდება ფაქტიურად ხდება ერის არაოპტიმალური გამოყენება რესურსების, ვინაიდან ის ბავშვები, რომლებიც თვეების გამო უკან არიან, ფინურ სკოლაში ეს გამორიცხულია, ვინაიდან აქ სხვა სისტემაა, რომ და მსგავსი, ანუ საფუძვლიანი ფუნდამენტური მეცნიერული შრომებია დაფუძნებული, რომლის მიხედვითაც ხდება ფაქტია შედეგებიც ნახეთ უკვე რამდენიმე თაობის კონკრეტული რეიტინგებში დღემდე არის ავანგარდში და ლიდერი ფინური მოდელი. ფინური განათლება ძალიან დიდი თემაა და ბევრჯერ აქაც გვისაუბრია მის პლუსებზე, მინუსებზე, შეიძლება ერთი შეხედვით ბევრს იმ სისტემიდან გამომდინარე, მithumetes საბჭოთა კავშირის სისტემიდან გამომდინარე, საქართველოში არსებობდა სკეპტიკური განცდები ქონდეს, თუმცა უკვე შეგვიძლია დღეს კონკრეტულ შედეგებზე ვისაუბროთ, მაგრამ მე მინდა ამას როგორც ბიზნესს ასევე ისე კითხოთ. თქვენ ახსენეთ, რომ ისეთ სფეროებში ვითარდებით და ისეთ სფეროებს ვითვისებთ, რომელიც მომგებიანია. საგურამოში სკოლა რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს? ვინაიდან ჩვენ გვაქვს გრძელვადიანი გათვლა, პირველ რიგში ფინურ სკოლას როგორც წესი დიდი სივრცე ჭირდება, თბილისში ძალიან ცოტა ესეთი სივრცე, პლუს ჩვენ გვინდოდა სანიმუშო სკოლა გავიგეთებინა, ვინაიდან ჩვენ პარტნიორებს უნდათ საქართველოში დაიწყონ რეგიონში გაფართოება, ყაზახეთამდე, თურქეთის მოცვით და ასე შემდეგ. ჩვენ კონკრეტულად გვინდა რომ დავიწყოთ თბილისით, მე ქუთაისი და ბათუმი სავარაუდოდ, რომ მარტო ქალაქში, დედაქალაქში არ იყოს. მაგრამ ამ სკოლას ჭირდება დიდი სივრცე, რომელიც გულისხმობს არა მარტო სკოლის შენობაში, არამედ ლაბორატორიები, ტრეინინგ ცენტრი,
ბიზნესმენები მოდიან სკოლაში და ბავშვებს პირველი კლასებიდანვე ასწავლიან რა არის ბიზნესი, რისგან შედგება სახელმწიფო, რატო როგორ კეთდება ეს ყველაფერი და პლუს არის ლაბორატორიები, სადაც შეიძლება იქ სულთა ჰაერი მით უმეტეს. ყველა კლასი გექნებათ საწყის ეტაპზე? არა, საწყის ეტაპზე ნელ-ნელა ვიწყებთ ათვისებას, რა თქმა უნდა, სამფაზიანი. პედაგოგები რა ეტაპებს გაივდნენ იმისთვის, რომ მოხვდნენ, იყვნენ დასაქმებულები, ასეთ თავიდან დირექტორი, სკოლის დირექტორი და რამოდენიმე მასწავლებელი იქნება ფინეთიდან, მაგრამ მაქსიმალურად უკვე ვიწყებთ პედაგოგების გადამზადებას. ეს შეიძლება ჩვენმა კონკურენტებმაც გამოიყენონ და ამის პრობლემა არ გვაქვს. როგორც წესი ხდება, თუ მაგალითად მე მაქვს ბიზნესის ხარისხი, მინიმუმ 6 თვიანი ტრეინინგი უნდა გავიარო, რომ სკოლაში შევძლო სწავლება. ანუ ძალიან მაღალი ხარისხის პედაგოგები გვეყოლება, რომელთაც მაგისტრის ხარისხი ექნებათ ქიმიაში, მედიცინაში, ფიზიკაში და ამ შემდეგ. შესაბამისად ანაზღაურებაც მაღალი იქნება. საგურამოში ჩვეულებრივ მიწის ნაკვეთი აიღეთ, ქონდა თუ რაიმე ძველ ინფრასტრუქტურას? რამოდენიმე ნაკვეთზე ვფიქრობთ, სადაც 7 ჰექტარი უნდა იყოს მინიმუმ. დიდი სივრცე გჭირდება. თვითონ საგურამოში იქნება თუ რომელიმე აი მიმდებარე თუ ფიქრობთ საგურამოს ფარგლებში იქნება. დაახლოებით როდის ფიქრობთ, რომ მთელი ეს მოსამზადებელი პერიოდი, ინფრასტრუქტურა, რომელიც წესრიგში უნდა მოვიდეს, რა დრო დასჭირდება დასტარტოს უკვე პროექტისა? თქვენი აზრით. ჩვენ თავიდან გეგმავთ პრისკული, ასე ვთქვათ, სკოლამდელი და 4 წელი, შემდეგ 15 წლამდე და შემდეგ ანუ ამას დაჭირდება მთლიანად 3-დან 5 წლამდე, რომ მთელი 12 კლასი მოვიცვათ. კონდეთ თუ არა განათლების სამინისტროსთან კონსულტაციები იგივე აკრედიტაციაზე იმ პროგრამაზე, რომელთაც ხდება უმაღლეს საქართველოში აკრედიტებულ უმაღლეს სასწავლებლებში მოხვედრა და რამდენად როგორი იყო მათი რეაქცია და მათგან უკუ რეაქცია როგორი მიიღეთ, როდესაც უთხარით, რომ სრულიად განსხვავებული სისტემით პირდაპირ ვთქვათ, აპირებთ რომ სკოლა შეგექმნათ. ჩვენი ფინალი პარტნიორები ჩამოსვლა დაემთხვა განათლების მინისტრის პირველ სამუშაო დღეს და პირველივე სამუშაო დღეს შევედით ძალიან პოზიტიური თვითონაც გავხარდა რომ ესეთი სტარტი დამატებითი ესეთი წარმატებული სკოლა შემოდის საქართველოში და ყველანაირად გვეხმარებიან. რა თქმა უნდა ფინეთის სწავლებას გვეხმარება, ვინაიდან მათი ფინანსური საინვესტიციო ბანკები გრძელვადიან ფინანსურ რესურსებსაც გამოყოფენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს და ფინეთის მთავრობა ორივე ერთად ითანამშრომლობენ ამ პროექტზე, რომელიც მე რეგიონალური იქნება, რაც ჩვენი კომპანიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს კომპანიები არ გეყოლებათ პარტნიორები თქვენ და ქართული კომპანიები გვეყოლება და მივესალმებით თუ ვინმეს უნდა რაღაც კუთხით შემოსვლა, ვინაიდან ჩვენ მიზანი არ არის ამ ბიზნესში, ასე ვთქვათ, სრულად იგი როგორც ვახსენე ქუთაისი, ბათუმი შეგვიძლია პარტნიორებს შემოვიყვანოთ, ვისაც უნდა ქუთაისში და ბათუმში. რას უყურებს აი პროექტი, ანუ საინვესტიციო კომპონენტი რამხელა, რა დანახარჯზე გადის? 15-20 მილიონი ევროს ფარგლებშია, თუმცა მომავალ წლებში გაიზრდება, ვინაიდან გაფართოებას გეგმავენ და ჩვენ ნახავთ, შეიძლება ქუთაისშიც, იმიტომ რომ თვითონ მენეჯმენტი საქართველოში ცოტა ჭირს და შესაბამისად ჩვენი რესურსი არ გვინდა, ჩვენ გვინდა პროექტი დავიწყოთ და შემდეგ პარტნიორები ალიანსი. ბოლო კითხვა, როდის დაისტარტება? ანუ გულისხმობ, რომ მე როდის მექნება საშუალება, რომ დავინტერესდე პრაქტიკულად ჩემი შვილებისთვის ამ პროექტით. თქვენ ეს უკვე შეგიძლიათ მომავალი წლიდან დავიგეგმო. დიახ. და უკვე ნელ-ნელა საქართველოს შეუძლია იამაყოს, რომ კიდევ ერთი წარმატებული კერძო სკოლა შემოემატა, რომელთაც უკვე ფაქტიურად და გარანტირებული გვექნება, რომ ჩვენი მომავალი თაობა უნივერსიტეტებში რეპეტიტორების გარეშე და ასევე სტარტაპ ბიზნესების კუთხით ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ხაზს უსვამთ, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი ინოვაციურობაში რეგიონში წამყვანი იყოს. არანაკლები ვიდრე ისრაელი. საბჭოთა კავშირში ეს იყო და საბჭოთა კავშირის მერე ბელორუსმა ბალტიისპირეთის ქვეყნებმა გაგვასწრეს და ცოტა არ იყოს თავმოყარების ამბავია. ერთ პრაქტიკულ კითხვას მე კიდევ დავსვამ, რადგან იქამდე მივედით, რომ შესაძლოა უკვე დაფიქრება იმაზე, ასაკის შესაბამისად, ვინ შეიძლება რომ ამ სკოლაში საკუთარი შვილის სწავლება განსაზღვროს, საფასო პოლიტიკა როგორ იქნება? გექნება დათვლილი და არწმუნებული ვარ, დღეს არსებული კერძო სკოლების ფასებთან შედარებით იქნება თანაბარ პოზიციაზე, ნუ განსხვავებულია ყველას ფასი, მაგრამ მაინც რო ვთქვათ, აი მაქსიმუმსა და შუალედურ ფასს შორის როგორ განსაზღვრება? აქ იქნება
ბევრი კომპონენტია, პირველ რიგში განსხვავება ის იქნება, რომ საგურამო არის სუფთა ჰაერზე და საკვები, რასაც ბავშვები მიიღებენ, იქვე ლაბორატორია იქნება, რომელიც შეამოწმებს ყოველდღიურად ნებისმიერ საკვებს, რაღაცას მივიღებთ ადგილობრივი წარმოების ქარხნებიდან, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ 100%-ით იყოს ქართული საკვები, დანარჩენი შეიძლება კონკრეტულ მცირე მეურნეობებთან, გლეხებთან პირდაპირ, როდესაც ხედავთ, რომ აოს მაგალითად ძროხების საკმარისი რაოდენობა ლაბორატორიაში ჩააბარებს ყოველდღიურად, თუ საკმარისი იქნება ხარისხი, ასე რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პრემიუმ სეგმენტზე გვაქვს გათვლილი, რომ ბავშვი იყოს ყველანაირად დაცული. სუფთა გარემო, არავითარი, ასე ვთქვათ, ძალადობა და გამორიცხულია როგორც თბილისის შემოგარენში, როდესაც სკოლები ახლოს არის ძალიან ბევრი საშიშროება და ასევე კვება, ჰაერი, განწყობა. ნანატრფინური განათლების მოდელი პრაქტიკულად უკვე ქართულ განათლების სისტემაში ის დაისტარტება 2019 წლიდან აეთ კუკავამ ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის დამფუძნებელმა და ხელმძღვანელმა პრაქტიკულად დასაბამი მისცა სრულიად განსხვავებულ მოდელს, რომელიც ჯერ მხოლოდ თბილისის შემოგარენში ამ შემთხვევაში საგურამოს მიდამოებში 7 ჰექტარზე გაშენდება ეს სკოლა და დაახლოებით საუბარია 15-დან 20 მილიონ ევროს ინვესტიციაზე, რაც საშუალო განათლებაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური კერძო ინვესტიცია იქნება. ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ბოლო, რადგან ჯგუფი გეგმავს, რომ ანალოგიური საქართველოს სხვა რეგიონებშიც გავრცელოს. მე მადლობას ვუხდი აეთ კუკავას სტუმრობისთვის და წარმატებებს ვუსურვებ ალიანს ჯგუფ ჰოლდინგს. მადლობა თქვენ, წარმატებები ნამდვილად საქართველოს. მეტი რეკლამა ტევე პირველს, რეკლამის დრო არის. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას.
ჩვენი მისია მივაწოდოთ პაციენტებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი ISO სერტიფიკატის მფლობელია. დიაგნოსტიკა და მკურნალობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ლაპარასკოპიული ქირურგია, ორთოპედია, ტრავმატოლოგია, კარდიოქირურგია, ნეიროქირურგია. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. აირჩიეთ ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მისამართი: ჩხეიძის 14, ტელეფონი 218 04 15. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუხი, ელექტრონიკა, თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. საახალწლო განვადება ტელევიზორებზე. შეიძინე LED ტელევიზორები უპროცენტო განვადებით თვეში მხოლოდ 25 ლარად. გადახდა დაიწყე სამ თვეში და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო. მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. 558 9908. მისამართი, ბათუმი, გამსახურდიას 28 წილადი 30. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში. ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რაბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას City ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც, ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. BMG King David წარმოგიდგენთ.
პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი TV პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოკში კი მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარდი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რეკლამის შემდეგ ელენე ჩომახიძესთან ერთად ტრადიციულად მისი რუბრიკით ვაგრძელებთ საქმიან დილას. დილამშვიდობის ელენე, წარმატებული სტუმრიანობა, როგორც ვიცი დღეს იუსტიციის უკვე საბჭოს, უმაღლესი საბჭოს წევრი ანა დოლიძე არის დღეს შენი სტუმარი. წარმატებები მას ახალ ამპლუაში, ახალი შემთხვევაში გამოწვევების და პასუხისმგებლობის წინაშე და წარმატებები რა თქმა უნდა შენს რუბრიკას 2018-ში. ანა, ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა მოგესალმო შენ და მივესალმო მთელ საქართველოს და ჩვენ მაყურებლებს, ჩემს მონატრებულ მაყურებელს, პირადად ამ რუბრიკის სახელით მინდა რომ მივესალმო მათ და ცხადია თითოეულ ჩვენს მაყურებელს მინდა უსურვო წარმატება 2018 წელს ბარაკა, ხვავი, ყველაფერი საუკეთესო და წინსვლაც საკუთარ საქმიანობაში. ახლა კი რაც შეეხება ჩვენი რუბრიკის ამ სეზონის პირველი რუბრიკის თემას, სწორად დაანონსე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი გვეყოლება დღეს სტუმრად, ანა დოლიძე იქნება ჩვენთან ერთად, თუმცა კი მანამდე მინდა რომ მოკლე შესავალი გავაკეთო რა და როგორ საქართველოს პრეზიდენტმა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ანა დოლიძე დანიშნა, გიორგი მარგველაშვილმა განკარგულება ამის შესახებ ამ წლის 8 იანვარს გამოსცა. ანა დოლიძე მოვალეობის შესრულებას 17 იანვრიდან შეუდგება. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მართლმსაჯულების სისტემა რჩება იმ აქილევსის ქუსლად, რომელიც პრობლემად გასდევს ფაქტობრივად ყველა ხელისუფლებას. დამოუკიდებელი სასამართლო არის ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი ჩვენი სახელმწიფოებრიობისა. აღნიშნული სიტყვები პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს ეკუთვნის და მან საქართველოს სასამართლო სისტემის გაუმჯობესების აუცილებლობაზე სწორედ ანა დოლიძის წარდგენისას გააკეთა აქცენტი. რაც შეეხება უშუალოდ დოლიძის ამ თანამდებობაზე დანიშნას, გეტყვით რომ საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ერთ წევრს კონკურსის საფუძველზე საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავს, ხოლო პრეზიდენტის კვოტით არჩეულ არამოსამართლე წევრ ვახტანგ მჭედლიშვილს უფლებამოსილების ვადა 16 იანვარს, ანუ ხვალ უკვე ეწურება. საბჭოს ახალი წევრი ანა დოლიძე თანამდებობას 4 წლის ვადით დაიკავებს. მე ძალიან მოხარული ვარ, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ დღეს ჩვენი სტუმარია
იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ასევე სამართლის დოქტორი ანა დოლიძე. ანა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილა ადრიან ხართ ჩვენთან ერთად და საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ, ჩემი აზრით. მინდა რომ ფაქტობრივად მეკლე ვარ, ხო? ფაქტობრივად მეკლე ხარ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი ხილიკებად. ჩვენი რუბრიკისთვის და მოდით დავიწყოთ პრინციპში იმ ძირითად საკითხებზე საუბარი, რაც მნიშვნელოვანია თქვენი ამ თანამდებობაზე გამწესების შემდეგ, ესე რომ ვთქვათ. პირველ რიგში გამორიცხულია, რომ ეს არ იყოს სასამართლო და არ დავიწყოთ ამ საკითხით და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან ღრმად აცნობიერებთ იმ როლსაც თამაშობს საბჭო სასამართლო სისტემის გაუმჯობესებაში და განვითარებაში და თქვენი ხედვის შესახებ მინდა რომ გვესაუბროთ და იმ გამოწვევების შესახებ, რა გამოწვევებსაც ამ მიმართულებით ხედავთ საქართველოში. დიახ. აი ყველა იმ ინდექსში, რომელზეც დღეს დილას იყო ლაპარაკი თქვენ გადაცემაში, რომლის მიხედვითაც ფასდება ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა. ეს იქნება შეჯიბრებით უნარიანობა, კონკურენტუნარიანობა, საკუთრების დაცულობა, ყველა აი ამ შეფასების ინსტრუმენტში ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის, რა თქმა უნდა, სასამართლოს მდგომარეობა ქვეყანაში. სასამართლოს მდგომარეობის მიხედვით შემდეგ ძალიან ბევრი რამე წყდება. მაგალითად, ინვესტორების გადაწყვეტილება დააბანდონ თუ არა თანხები კონკრეტულ ქვეყანაში. არის პირდაპირ მიბმული იმასთან, თუ რამდენად შესაძლო დავის შემთხვევაში დაცულია მათი საკუთრება, ანუ რამდენად შეუძლია მათ დაიცვან საკუთარი უფლებები სასამართლოში წასვლით. აი რა აფერხებს დღეს ამ ინვესტორებს სწორედ იმისკენ, რომ რაღაცნაირად თქვა დააბანდონ ფული ჩვენს ქვეყანაში. აი რამდენიმე ძირითადი პრობლემა, მთავარი ერთ-ერთი, რომელსაც მე ვიტყოდი ახდენს გავლენას კომერციული თვალსაზრისით, ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, ჩვენი მოქალაქეებისთვისაც დიდი პრობლემა, ეს არის გადაწყვეტილებების გაჭიანურება. ეს ეხება ძირითადად კერძო დავებს, სამოქალაქო სამართლის სფეროს, სადაც ხშირად ჩვენ ვაწყდებით სიტუაციას, რომ დავები გრძელდება წლობით, ხშირად იმისათვის, რომ პირველ ხდომას მიაღწიო მოსამართლესთან, ეს ხამისთვის იქნება 9 თვე, 1 წელი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში კარგად არის ესეთი ნათქვამი, რომ ცუდი გადაწყვეტილების არ ქონას ჯობია. იმიტომ რომ ბიზნესისთვის და თქვენ შეგიძლიათ ამაზე იმსჯელოთ, ამაზე ძალიან ბევრი კვლევები არსებობს. ხო, არაერთი კვლევა არსებობს. ჯობია დადგენილი ფაქტები, როდესაც დავა გაქვს, თქვათ, ინვესტიციასთან დაკავშირებით, საკუთრებასთან დაკავშირებით, მიწასთან დაკავშირებით. აუცილებელია დროზე პასუხი და სამართლიანი პასუხი, ანუ დასაბუთებული პასუხი. ვიდრე გაურკვეველ სიტუაციაში ყოფნა წლების თვითონ ამ მიმართულებით საქართველოში ისიც უნდა ვთქვათ და ამას ნამდვილად ვერ დაუკარგავთ, რომ გარკვეულწილად ნაბიჯები პოზიტიური მიმართულებით გადაიდგა და თქვენ იცით ვიწრო სპეციალიზაციის მიმართულება, რომელიც თუნდაც საქალაქო სასამართლოში შეიქმნა. მაგრამ ასევე გვაქვს ის შედეგები, რომელიც დღეს უკვე სახეზეა და ეს შედეგები არც ისე სახარბიელოა, ანუ რაოდენობა იმ საქმეების, რომელიც განიხილა აღნიშნულმა სპეციალიზაციის მოსამართლებმა, ესე რომ ვთქვათ. თქვენ უშუალოდ რა საკითხის დაყენებას აპირებთ დღის წესრიგში, აი თუნდაც ზეგიდან, როდესაც თქვენ უკვე ოფიციალურად შეუდგებით საქმიანობას საბჭოში და რა, ესე რომ ვთქვათ, აი რა ხედვა გაქვთ თქვენ, როგორ აპირებთ, რომ ამას ერთია, რომ პრობლემის იდენტიფიცირება მოხდა, მაგრამ მეორეა, რა გამოსავალს ხედავთ ახლა თქვენ ამ პრობლემის მოსაბარებლად. თვითონ ეს გაჭიანურება საქმეების კომპლექსური პრობლემაა, ბევრი მხრიდან შეიძლება მიუდგე. მაგალითად შეიძლება მივუდგე იმ მხრიდან, რომ ჩვენ დღეს ყავს მოსამართლეები, უფრო ხშირად ეს არიან სასამართლოს თავმჯდომარეები, რომლებიც არ მუშაობენ. აი წარმოიდგინეთ, ჩვენ ვიხდით გადასახადს, ვაფინანსებთ და ვარჩენთ ხალხს, რომლებიც არ მუშაობენ როგორც მოსამართლეები. ისინი არ იხილავენ საქმეებს, იმიტომ რომ ისტორიულად არ არიან მიჩვეულნი, რომ უნდა განიხილონ საქმეები. ესეთი მოსამართლეები არსებობენ, მე მგონია ისინი რომ მოისმენენ ამ ჩემ განცხადებას, იმედია რომ მიხვდებიან, რომ ეს აღარ დარჩება იუსტიციის საბჭოს ფარგლებში ეს ამბავი. ანუ თუ ყავს თვითონ იერარქია გვაქვს სასამართლოში, ზოგ მოსამართლეს თქვა აწერია 500 და 600 საქმე და შესაბამისად მას საბჭო ვეღარ სთხოვს პასუხს, იმიტომ რომ ის გადატვირთულია, მაგრამ ამავე დროს ყავს ესეთი პრივილეგირებული ჯგუფი სასამართლოს შიგნით, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი დაკავებული ადმინისტრაციული საქმეებით, კულუარულად და ასე შემდეგ და სამოსამართლეო საქმიანობით, ანუ ამ ტვირთს, რომელიც სასამართლოს აწევს, არ ინაწილებენ. ეს არის ერთი. ამ საკითხს, ანუ ამ პრობლემას და რეალურად ამ პრივილეგიების არასწორად გადანაწილებას ხომ რეალურად ვიღაც კურირებს და ეს ამის შესახებ ვიღაცას ზედა რგოლს რეალურად ინფორმაცია აქვს, ესე იგი მე ასეთი დასკვნა გამომაქვს. მაშინ ვისთან მივყავართ ამ ყველაფერს, ანუ საითკენ
უკაცრავად საიდკენ გადადის ეს ისრები რეალურად ვის შეგვიძლია რომ მაშინ რაღაცა ვისი ბრალეულობა იკვეთება ამაში. თუ არ არის ეს საბჭო, მაშინ ვინ არის ეს? ანუ ეს რა არის ამ სისტემის დიაგნოზი, ეხლა გეტყვით. ჩემი აზრით ეს სისტემა და პირველ რიგში რა თქმა უნდა მისი მართველი ორგანო, იუსტიციის საბჭო, რომლის წევრიც მე ვხვდები, იმართება გარიგებების ლოგიკით და არასამართლიანობის ლოგიკით. რას გულისხმობ? გარიგება არის მისაღები ფორმა ურთიერთობის ბიზნესში, ხო? მე ამას გაძლევ, შენ ამას გაძლევ, შენ მე ამას თავაზობ ამ პროდუქტს, ამ ფასად და ასე შემდეგ. შეიძლება მისაღები ფორმა იყოს გარკვეულწილად პოლიტიკაში, ხო? პოლიტიკური გარიგებები მიღებულია, მე ამას ხარს დაუჭერ, შენ ამას არ დაუჭერ ხარს და ასე შემდეგ. კოალიციები იქმნება გარიგებების საფუძველზე. გარიგება როგორც ურთიერთობის ფორმა უნდა იყოს გამორიცხული ისეთ სფეროში, რომელიც არის სასამართლო. სამწუხაროდ ჩვენ გვესმის ამ სისტემის შიგნიდან სისტემა გვაცნობებს, რომ გადაწყვეტილებებია, მაგალითად, ვის მიმართ გამოვიტანოთ დისციპლინური დევნა, ვინ მოსამართლე დავნიშნოთ, ვინ არ დავნიშნოთ, ვინ მოსამართლე წავახალისოთ, ვინ არ წავახალისოთ. სამწუხაროდ ჩანს, რომ ხაზი, რომელიც ამას გასდევს ამ გადაწყვეტილებას, არის გარიგებები. და არა სამართლიანობა. როგორ უნდა აღმოიფხვრას ეს ყველაფერი? აი ეს გარიგებები როგორ უნდა მოისპოს და ვინ უნდა ჩაუდგეს ამას სათავეში, რომ ერთხელ და სამუდამოდ რაღაცნაირად აღმოიფხვრას? ალბათ ამასთან დაკავშირებითაც თქვენი მოსაზრება აქვს. დიახ, პირველ რიგში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, მე არ მგონია რომ უნდა ვეძებოთ ბელადი და კიაზო, ვინმე რომელიც ამას ყველაფერს სათავეში ჩაუდგება, არა. პირველ რიგში ჩვენ უნდა გამოვნახოთ სისტემაში ეს ხალხი არის და თუ არ არის ეს ხალხი უნდა გაჩნდეს, რომელიც გადავიდა უკვე არა ამ საბჭოთა მუშაობის სტილიდან, როდესაც მთელი სახელმწიფო იდგა ამ სისტემაზე. გადავიდა უკვე დასავლურ ევროპულ ფასეულობებზე, ევროპული მუშაობის სტილზე, რომელიც სულ სხვა ლოგიკას ექვემდებარება. ვინ უზრუნველყოფს ამ ევროპულ სტილს? აი თქვენ მაგალითად თქვენი ინტეგრაციით ამ საბჭოში გარკვეულწილად თვლით თუ არა რომ ხართ გარანტორი თქვენი გადმოსახედიდან აღნიშნული ევროპული კურსის და თუ ხედავთ რეალურად აი იმის შანსს რაღაცნაირად თქვათ და იმ ფონს თუ არის საბჭოში ეს ფონი რომ რაღაცნაირად იმედი ვიქონიოთ რომ მივდივართ მართლა ევროპისკენ და ბოლოს და ბოლოს ვითარდებით და აღარ არის ეს საბჭო რაღაცნაირად ჩაკეტილი სივრცე საიდანაც გაურკვეველი გადაწყვეტილებები გამოდის თუნდაც საერთოდ ხან ვიგებთ ამ გადაწყვეტილებებს და ხან საერთოდ ვერც ვიგებთ. აი თქვენ რამდენად თვლით? ხო, აი ზუსტად უკავშირდება. აი ეს გაუმჭირვალობაც ამას უკავშირდება, იმიტომ რომ გარიგება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში არის ეფექტური, თუ ის არ გახდება საჯარო. ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში მუშაობს ეს გარიგებების სისტემა, თუ ის გახდება საჯარო განხილვის საგანი, ამ შემთხვევაში გარიგება იშლება. იმიტომ რომ ის უკანონოა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ მთავარი რა არის? ერთი შექმნა აი ამ წრისა თვითონ სასამართლოს შიგნით და მე ასეთი ხალხი ნამდვილად არსებობს. სამწუხაროდ სასამართლომ შეიძინა ის ხასიათი, რომ მისგან ჩანან ადამიანები, რომლებიც არ ტოვებენ პოზიტიურ განწყობას მოსახლეობაში, მაგრამ სხვა ხალხიც არსებობს შიგნით. თუ ასეთი ნაკლები არის, მაშინ ასეთი ხალხის მიყვანა საჭირო დანიშვნებისა და იუსტიციის სკოლის გამჭვირვალეობის ხელშეწყობით, მაგრამ რაც მთავარია, მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ კონკრეტულად მას, ვისაც ეხება ეკონომიკური რეფორმა პირველ რიგში და ხელისუფლების ზოგადი განვითარების სტრატეგია უნდა გაათვითცნობიეროს, რომ ამ სასამართლოთი აი წარმოედგინეთ რომ ურემს რომ ეს წინ მიაბა ანუ ამ სასამართლოთი რომელიც ჩამორჩება განვითარების ყველანაირ სტანდარტებს ანუ ჯერ ვაგონები რო იყოს და მე უთქმავალი ასეთ შემთხვევაში ეს ქვეყანა წინ ვერ წავა მე ვფიქრობ ამის გაცნობიერება უნდა მოხდეს იმ ეშელონებში რომელიც ახორციელებს პოლიტიკურ ნებას მე მინდა რომ ვისაუბროთ შიდა სამზარეულოზეც და არ მინდა რომ ისე დავასრულოთ ეს რუბრიკა რომ ამაზე არ გავამახვილო თქვენი ყურადღება რაც შეეხება უშუალოდ საბჭოს შიგნით არსებულ მდგომარეობას რაც არის თუნდაც აი კოორდინირებული მუშაობის დეფიციტი თუ არის თქვათ ჩემი გადმოსახედიდან ვთვლი რომ გარკვეულწილად ამის დეფიციტი არის ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა თქვენ რამდენად ვთვლით რომ საბჭო დღეს არის სწორად დაკომპლექტებული ეს ერთი და შემდეგ მუშაობს გამართულად. ანუ
ადამიანები, რომლებიც ამ საბჭოში იღწვიან იმისთვის, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულება იყოს უმაღლეს დონეზე და სასამართლო სისტემა თუნდაც ჰქონდეს გამართული, რეალურად შეთანხმებული არიან ერთმანეთში და იღწვიან ერთი მიზნისკენ, მიდიან ესე რომ ვთქვათ. თქვენი მოსაზრება როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით და რამდენად ესე რომ ვთქვათ თვლით რომ მართლა რთულ უწყებაში ინაცვლებთ. ჩემი გადმოსახედიდან ეს ასეა და საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმე დაგეკისრათ თქვენი. მე ასე ვფიქრობ. თვითონ საბჭოს გადაწყვეტილებებს თუ დინამიკას თუ შევხედავთ, იქ დავინახავთ, რომ ერთიანობა არ არის, მაგრამ ერთიანობაზე არ არის პრობლემა. წესით ეს საბჭო გადაწყვეტილებებს რო იღებდეს საკითხობრივად, მაშინ მოხდება შემდეგნაირად, ელენე. საკითხი A რო გამოვა, იქნება ეგ 8 ხმა, 7 ხმა, შემდეგი საკითხი რო გამოვა, იქნება 6 ხმა და აი ეს გადანაწილდება იმის და მიხედვით როგორი გემოვნება, როგორი მიდგომა გააჩნია თითოეულ წევრს, მაგრამ დღეს ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. დღეს ჩვენ ვხედავთ ძალიან მყარად ჩამოყალიბებულ ერთიანობას, რომელიც პრობლემურია და რომელიც იმ ლოგიკას ადასტურებს, რასაც მე ვამბობ, რომ მოსამართლე წევრები მოქმედებენ ერთიანად და ყოველთვის ერთიანად. რაც საეჭვოა, იმიტომ რომ თუ გვაქვს საქმე 8 ინდივიდთან და 7 ინდივიდთან, ინდივიდუალობის არსი ისე, რომ მათ გადაწყვეტილება უნდა მიიღონ სხვადასხვანაირი და საკუთარი ფასეულობების მიხედვით. ამ შემთხვევაში ეს უფრო გავს აი რაღაცა პარტიულ, მაგრამ არა პირდაპირ გაგებით, მე არ ვამბობ რომ ვიღაცა მათ ბრძანებას ამბობს, არა, რაღაცა პარტიულ მიმართებას, სადაც ვიღაცა ამბობს, რომ ჩვენ ახლა გადაწყვეტილებას ვიღებთ ასე და ყველა წევრი გადაწყვეტილებას იღებს კონკრეტული აი ამ ნიშნების მიხედვით. იმასაც კი ამბობენ, მე ამას ვერ დავადასტურებ ჯერჯერობით. და ამის ადასტურება ალბათ სიგიჟეა, რომ ესენი მოქმედებენ მესეჯების სისტემის მიხედვით, რომელსაც ვიღაცა, რაც ეს ხო არ არის სკოლა, როდესაც რაღაცა ერთმანეთს კარნახობ, იმეებს SMS-ებით კარნახობ პასუხებს, ხო? ეს არის ჩვენი სასამართლო სისტემის უმაღლესი მმართველი ორგანო. ხო? ეს უნდა იყოს, რომელიც დაკომპლექტებული უნდა იყოს, აი, მისაბაძი ჰიპერავტორიტეტული ინდივიდუუმებისაგან და ეს ავტორიტეტი ისეთი რაღაც არ არის, მას სჭირდება დაძალებით არ მოიპოვება, ის მოიპოვება მოქმედებით. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში სახეზე გვაქვს გარკვეული კითხვის ნიშნები, რაც შეეხება აღნიშნული საბჭოს ავტორიტეტს და მის თუნდაც გადაწყვეტილებების გამჭვირვალობას იქნება ეს თუ მართლზომიერებას, მაგრამ ცხადია ეს ჩემი შესაძლებელი არ არის და ამას დრო გვაჩვენებს, თქვენი საქმიანობა ზეგიდან ოფიციალურად დაიწყება აღნიშნულ საბჭოში და მე იმედს დავიტოვებ, რომ აუცილებლად მომეცემა კიდევ შანსი რომ აქტიურ სამუშაო ფაზაში როცა იქნებით გვესტუმროთ და გაგვაცნოთ თქვენი გეგმები კიდევ ერთხელ თუნდაც რა მიმართულებით განაგრძობთ მუშაობას, როდესაც ამ საბჭოში მიხვალთ ოფიციალურად და დაიწყებთ საქმიანობას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ საინტერესო მსჯელობა შემოგთავაზეთ და საკმაოდ გულწრფელად ისაუბრეთ არაერთ მნიშვნელოვან პრობლემაზე, რომელიც დღეს საქართველოში დგას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ანა დოლიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ასევე სამართლის დოქტორი. ახლა კი მინდა რომ ვისარგებლო დროით და მაყურებელს უთხრა რომ მომავალი კვირიდან თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო სიახლე, რაც შეეხება უშუალოდ იურიდიულ რუბრიკას. ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მნიშვნელოვანი და საინტერესო იურიდიული ფირმა BLC იქნება აღნიშნული რუბრიკის წარმდგენი თავისი პარტნიორებით და ის მაღალი კომპეტენცია, პროფესიონალიზმი და გამოცდილება, რომელიც აღნიშნულ გუნდს აქვს, აუცილებლად ინტეგრირდება ამ რუბრიკაში. შესაბამისად, მე ვთვლი რომ ეს იქნება აუცილებლად გარანტია იმისა, რომ რუბრიკა გახდება უფრო მეტად საინტერესო და უფრო მეტად მნიშვნელოვანი და ის გარკვეულწილად როლსაც ითამაშებს, მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ჩვენი ქვეყნის სამართლებრივ გარემოში და მის განვითარებაში, ასე რომ აუცილებლად დაელოდეთ მომავალ ორშაბათს. ძალიან საინტერესო სიახლეები გელოდებათ. დიდი მადლობა ელენე ჩომახიძეს და მის რესპონდენტს ანა დოლიძეს, აუცილებლად დიდი ინტერესით დაველოდებით მომდევნო კვირას და მისი რუბრიკის ასეთ კარგ განვითარებას. ახლა კი სავალუტო მიმოხილვის დროა და გთავაზობთ უცხოური სავალუტო ბირჟების მიმოხილვას, რომელიც ამიერიდან ყოველკვირეული იქნება. ორშაბათობით ჩვენ მიმოვიხილავთ ძირითადად სავალუტო კალათის მონაგარს, ხოლო პარასკევს ვრცელი კრიპტოსავალუტო მიმოხილვით დავასრულებთ
დავასრულებთ კვირას, რათა როგორც სავალუტო, ისე კრიპტოსავალუტო ბირჟით დაინტერესებულები სრულფასოვან და გადამოწმებულ ინფორმაციას ფლობდნენ კაპიტალის აღნიშნულების მიმდინარე და სავარაუდო მოძრაობის შესახებ. დავიწყოთ ბოლო დღეების მთავარი ამბით, ევრო ბოლო 3 წლის მანძილზე ასე ძვირი დოლარის მიმართ არასდროს ყოფილა. ევრო ამ სარეკორდო ნიშნულს გასულ პარასკევს მიაღწია. ევროპული ვალუტა გააძვირა მოლოდინმა, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი თავისი მასიური მონეტარული სტიმულირების პროგრამას ეტაპობრივად შეამცირებს 2018 წლის განმავლობაში, ხოლო პარასკევს ევროს ზრდამ დოლარის მიმართ თითქმის 1.5% შეადგინა და პარასკევს მისმა კურსმა დოლარსა და 22 ცენტს აუკაკუნა. ეს უმაღლესი წერტილია 2014 წლის დეკემბრის შემდეგ. ხუთშაბათს ევროპის ცენტრალური ბანკის ოფიციოზის შეხვედრა იყო. გამჟღავნდა, რომ ისინი წლის დასაწყისიდან ფიქრობენ მონეტარული პოლიტიკის ეტაპობრივ ცვლილებას. ინვესტორებმა ეს სიგნალი გაშიფრეს როგორც მონეტარული პოლიტიკის შემოქმედა მზაობა, რომ შეამცირონ სტიმულირების პროგრამა, რომელიც ობლიგაციების შესყიდვის გზით ხორციელდება. ამავე შეხვედრაზე გამოვლინდა, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის ტოპ მენეჯმენტი ელის ზუსტ ციტატას გთავაზობთ აქ, უწყვეტად, ძლიერ და მზარდად მდგრად ეკონომიკურ ექსპანსიას, ასეთ ფორმულირება იპოვეს მათ. ევროს დამატებითი ბიძგი მისცა გერმანიის კანცლერის ანგელა მერკელის მიახლოებამ კოალიციური მთავრობის ფორმირებასთან, რაც ევროზონისთვის პოლიტიკური რისკის ელემენტს გააქრობდა. ევროს ახალმა მძიმე წონამ დოლარი დაწნეხა. დოლარის ინდექსი, რომელიც ამერიკული ვალუტის ძალას ზომავს 6 ძირითადი ვალუტის შეწონილი ფასის მიმართ პროცენტზე მეტით დაეცა და ინდექსმა 90.62 შეადგინა, რაც უდაბლესი მაჩვენებელია 2015 წლის იანვრის შემდეგ. დოლარს ცუდი სამსახური გაუწია გირვანქა სტერლინგის გაძვირებამაც. გირვანქა სტერლინგის ფასი თითქმის 1.5%-ით გაიზარდა პარასკევს დოლარის მიმართ და ერთი გირვანქა სტერლინგი დოლარსა და 27 ცენტზე ოდნავ ძვირი ღირს, რაც 2016 წლის ივნისის შემდეგ გირვანქა სტერლინგის უმაღლესი ფასია დოლარის მიმართ. გირვანქა სტერლინგის გაძვირებასაც საკუთარი მიზეზი აქვს. ახალმა ამბავმა, რომ ნიდერლანდების სამეფო და ესპანეთი მზად არიან ბრიტანეთთან ისეთ გარიგებაში შევიდნენ, რომელიც მას ბრეგზიტამდელ მდგომარეობასთან მაქსიმალურად მიახლოებულ პირობებს გაუნაღდებდა, ბრიტანული ვალუტა გააძლიერა. პოზიტიური ანგარიშები იყო დოლარისთვისაც, თუმცა ევროსა და გირვანქა სტერლინგის ზრდამ მწვანე ვალუტას ხელიდან გამოაცალა შანსი ამერიკის ეკონომიკური იმპულსები, პოზიტიური იმპულსები მისი ზრდისთვის ბიძგის მიმცემი ყოფილიყო. პოზიტიური ანგარიში სამხმარებლო ფასების ინდექსიდან იყო, რომელმაც ბოლო 11 თვეს შორის უდიდესი ზრდა აჩვენა დეკემბერში, რაც თავის მხრივ აჩენს მოლოდინებს, რომ მიმდინარე წელს ინფლაცია სამიზნე ნიშნულს მიაღწევს, რაც ფედერალურ სარეზერვო ბანკს რეფინანსირების ცესხის გაზრდას, ანუ დოლარის გაძვირებას უბიძგებდა. ევროკავშირისა და დიდი ბრიტანეთის ამბებმა დოლარის პოზიტიური სიგნალი გადაფარა. იაპონური იენის მიმართაც დოლარი თვენახევრის ყველაზე დაბალ ნიშნულს აჩვენებს, ახლა 1 დოლარი 111 იენი ღირს და ზოგადად ამერიკის ეკონომიკური კალენდარი მომდევნო კვირაშიც საკმაოდ მსუბუქია, შესაბამისად დოლარის მნიშვნელოვან გამყარებას ამ კვირაში დიდი ალბათობით არ უნდა ველოდოთ. ეკონომიკურ ანგარიშებს შორის ყველაზე საყურადღებო საბინადრო სექტორიდან იქნება. ამავდროულად საყურადღებოა სხვა რეპორტებით სხვა ქვეყნების. ჩინეთი მეოთხე კვარტლის ეკონომიკური ზრდის ანგარიშს გამოაქვეყნებს, ხოლო ევროზონაში ყოველთვიური ინფლაციის მონაცემები გამოვა, რომელიც დამატებით ინფორმაციას მოგცემს, რამდენად სწრაფად შეძლებს ევროპის ცენტრალური ბანკი მონეტარული სტიმულირების პროგრამის შენელებას. ამით ჩვენი სავალუტო მიმოხილვა დასრულებულია. კვირის განმავლობაში ჩვენ ისევ შევხვდებით ახალი რუბრიკით, Forbes-ის რიცხვებით და საინტერესო ინტერვიუებით სხვადასხვა დარგის მკვლევარებთან. კვირას კი კრიპტოსავალუტო მიმოხილვით დავხურავთ. უახლოეს მომავალში კიდევ ერთ ტელესურპრიზს გიბზადებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. მადლობა შოთას, საინტერესო მიმოხილვისთვის ტრადიციულად და განახლებული, უბრალოდ საინტერესო სიახლეებისათვის, რომელსაც მაყურებელი ძალიან მალე შეიტყობს. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზე ველოდება წინ და სულ რამდენიმე წუთში დაგეგმებით სტუმართან ერთად. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ბელგიური შოკოლადი. მომხმარებლის გემოვნებაზე გათვალისწინებით მრავალფეროვანი ასორტიმენტი, ხელნაკეთი პროდუქტი, ნებისმიერი დიზაინის და გაფორმების შოკოლადი. კომპანიებისთვის ბრენდირებული შოკოლადის დამზადება. როსალი სამბარ. დღესასწაული, რომლის გემოც არასდროს დაგავიწყდებათ. მისამართი: თბილისი, ფალიაშვილის ქუჩა ნომერი 92. ტელეფონი 274 87 69. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. საახალწლო აქცია დიჯიტალ ტივისგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს დიჯიტალ ტივის მაუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე უახლესი მოდელის სონის ტელევიზორები და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დედამიწის ზედაპირის 71% წყლით არის დაფარული. თუმცა სასმელად ვარგისი მხოლოდ 1%-ზე ნაკლებია. სასმელ წყალზე მსოფლიოში ყოველ მე-9 ადამიანს არ მიუწვდება ხელი. არასწორი მოხმარებისა და სხვა მიზეზების გამო 2025 წლისთვის ეს რიცხვი 3-ჯერ გაიზრდება. სწორედ ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ეს უმნიშვნელოვანესი რესურსი გავფლანგოთ. დაზოგე წყალი. გაუფრთხილდი გარემოს. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე სარეცხი მანქანები დიდი ფასდაკლებით 529 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. საახალწლო აქცია ლიბერტი ბანკში. აიღეთ იპოთეკური სალომბარდე სესხი 31 დეკემბრამდე. მიიღეთ საჩუქრად 4 თვემდე პროცენტი და დაიწყეთ სესხის დაფარვა მე-5 თვიდან. ლიბერტი ბანკი. ყველგან და ყველასთვის. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში. ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა ბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას სითი ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც, ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი TV პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში კი მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი.
ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა სამწუხაროდ კვლავ მცირდება. 2017 წლის 11 თვის მონაგარი სატრანსპორტო დარგებმა 900,000 ტონით ნაკლებით დააფიქსირეს. გასული წლის მაჩვენებელზე, ანუ საუბარია 2016-ზე. საზღვაო ნავსადგურებმა და საზღვაო ტერმინალებმა კი საანგარიშო პერიოდში 1,200,000 ტონაზე ნაკლები გადაზიდეს ვიდრე 2016-ში. ცხადია, ანალოგიურ პერიოდზე არის საუბარი. ვინ თუ არა პაატა საგარეშულთან, ჩვენს ძველ პარტნიორთან და კოლეგასთან, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელთან, ხსნით ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს თემაზე სეზონს, მე მას მივესალმები და დამდეგ უკვე შთამდგარ დღესასწაულებს ულოცავ. ბატონ პაატა, მადლობ თქვენი დროისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სამწუხაროა, რომ ჩემი პირველი კითხვა ტელებოლო თვეების განმავლობაში საკმაოდ მოხშირებული ეთერებში თქვენს მიმართ არასდროს ვერ დაიწყო პროგრესთან დაკავშირებული ან გაუმჯობესებული სტატისტიკური მაჩვენებლების მოკითხვით და მისი მიზეზებით, რა შეიძლება ყოფილიყო ზრდის კლება და კლება არის მუდმივად და დრამატულად. სანამ კონკრეტულ თემას ჩაშლით, მე ვიცი, რომ თქვენ ერთგვარი პრეზენტაციაც გაქვთ ამასთან დაკავშირებით გამზადებული, ძალიან მოკლედ რეზუმირების სახით. შეიძლება თუ არა ითქვას მიზეზი 2017-ში თითქმის ყველა მიმართულებით სტატისტიკის გაუარესებისა. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა იმისათვის, რომ პერმანენტულად აშუქებთ ისეთ მნიშვნელოვან ქვეყნისათვის სტრატეგიულ მიმართულებას, როგორიც არის სატრანსპორტო დერეფანი, მისი კონკურენტუნარიანობა, დამატებითი ტვირთების მოზიდვის შესაძლებლობები და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გამომდინარე აქედან, რაც შეეხება თქვენ კითხვას, მოდით ასე განვავცობ და შემდეგ მივალ უფრო კონკრეტულ რეზუმესთან. სატრანსპორტო დერეფნის ფუნქციონირებისათვის აუცილებელია მისი ორი ძირითადი კომპონენტის. პირველი ეს არის სატრანსპორტო დერეფნის ინფრასტრუქტურის შემზღუდავი ფაქტორების გამოაშკარაება და ასეთი ფაქტორები მრავლად არსებობს დღესდღეობით სატრანსპორტო დერეფანში. და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს დერეფნის გამართულ ფუნქციონირებას, ეს არის სატრანსპორტო დერეფნის კონკურენტუნარიანობის ამაღლების ფაქტორები. აი ამ ორი ფაქტორის
ურთიერთშეხამების, ურთიერთდაკავშირების საფუძველზე ხდება დამატებითი ტვირთების მოძიება, მოზიდვა და მერწმუნედ ამის რეალური პერსპექტივები არსებობს, თუნდაც 2018 წელს აუცილებელია აი ამ ორი ჩემს მიერ ზემოთ ჩამოთვლილი ფაქტორების, ასე ვთქვათ, სინთეზურად კოორდინაცია და განვითარება. კოორდინაციაზე ცოტა ქვემოთ ვიტყვი. მე მინდა ძალიან მოკლედ გავშალო ამ ფაქტორების შინაარსი. რაც შეეხება სატრანსპორტო დერეფნის ინფრასტრუქტურის შემზღუდავ ფაქტორებს, მე მინდა ისე არ წარმოვიდგინოთ, რომ მხოლოდ ეს ასეთი შემზღუდავი ფაქტორები მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს სატრანსპორტო სექტორში არსებობს და ის განაპირობებს შემცირებულ ტვირთნაკადს. არა, ესეც არ არის. ინფრასტრუქტურის შემზღუდავი ფაქტორები არის დერეფნის თელ სიგრძეზე გაფანტული. თუნდაც რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. გაბარიტული შეზღუდები, მაგალითად საქართველოს რკინიგზას გაბარიტული შეზღუდები ახასიათებს და მოკლებულივად გაბარიტული ტვირთების ტრანსპორტირებას. მაგალითად მეზობელ თურქმენეთში და აზერბაიჯანში არსებობს ნავსადგურების აქტაოს და ბაქოს ნავსადგურში მოძრავი შემადგენლობის პრობლემა, დაგროვების პრობლემა. ჩვენ არ გვაქვს ისეთ დრო რა ასე დეტალურად განვიხილოთ, ჩვენ რა პრობლემის წინაშე გავართ. 2017-ს მინდა რომ გადავხედოთ მაშინ როცა ტენდენცია ისევ კლებისკენ მიდის, რამე თუ იყო ცვლილება, ან სადმე თუ იყო შესაძლებელი, რომ ცვლილება მარტივად განხორციელებულიყო, რომელიც ამ შედეგს არ მოგცემდა, რაც ამ 11 თვის მონაცემებით დღეს გვიდგას. მოდით ესე ვიტყოდით, ცვლილებებს რაც შეეხება, კონკრეტული ცვლილებები განხორციელდა, მაგალითად მე მოვიყვან ესეთ მაგალითს, რომ საქართველოს რკინიგზამ 14-ჯერ მოახერხა კონკრეტული მიმართულებებით ტარიფების დაწევის ღონისძიებები. რა თქმა უნდა, ეს განხორციელდა მეზობელ რკინიგზებთან შეთანხმებით და ამას ესაჭიროება გარკვეული დამატებითი დრო. ეს 2007 რა თქმა უნდა, ეს არის ყისიერი რეაქცია და შედეგი მოგვცეს. და აი ამან კიდევ ერთხელ გამოკვეთა, რომ დღესდღეობით არსებობს იმის რეზერვი, რომ თუნდაც 2018 წელს მე მინდა ცოტა ოპტიმალურ მიმართულებაზე გადავიდე, რომ მინიმუმ 2-დან 3 მილიონ ტონამდე დამატებითი ტვირთნაკადი მოვიზიდოთ და ამით გარკვეულწილად დავაკომპენსიროთ ის 2012 წლიდან დაკარგული ტვირთნაკადები, რომელმაც თითქმის 60%-მდე მიაღწია სატრანზიტო გადაზიდვებში, რაც ყველაზე საგანგაშოა. დაკარგულის ანაზღაურების მიღმა გარდა იმისა, რომ დაუბრუნდეთ ძველ ნიშნულს, ეტაპობრივად, ან წასვლის მოსწრება 2018-ში თქვენ არ პრაქტიკულად შეუძლებელია, ესე ყისიერად დაახლოებით 7-8 მილიონი ტონა თვირთის ამოწევა და დაბრუნება რაღაც სტატუს კოზე. შეიძლება იყოს არა მარტო, ეს ზუსტად მაგაზე არა, ეს ზუსტად ეს კონკურენტუნარიანობის ფაქტორები, რომელიც მე ბოლომდე ვერ ჩავშალეს, თავისი შინაარსით არ არის ძვირადღირებული განსხვავებით ინფრასტრუქტურული ღონისძიებებისა, ეს არის ძვირადღირებული ღონისძიებები არა, ეს უფრო საკანონმდებლო სივრცეს მოიცავს, ერთიანი ოპერატორის ცნების შემუშავებას, თუნდაც ტრანზიტის ხელშეწყობის კანონის შემუშავებას, მეზობელ ქვეყნებთან ერთად ტრასეკას დერეფნის ინსტიტუციონალური მექანიზმების უფრო ეფექტურად ჩართვას. ეს ღონისძიებები კიდევ ერთხელ მეორე ფინანსურად არ არის ძალიან დიდი ტევადი და გათვლილია მოკლე ვადაზე, როდესაც ეფექტი მოკლე ვადაში ექნება. რა თქმა უნდა, სწორად გაგიგეთ თუ არა ბატონ პატარო 14-ჯერ ხო სინქრონი ტარიფების შარშა 14-ჯერ და ცვლილება. რაც რკინიგზის ადმინისტრაციამ ეს განახორციელა, თქვენ ბრძანებთ რომ ამას ადეკვატური შედეგი ჰქონდა? ანუ ამას ვერ ვიტყვით ამ ეტაპზე, რადგან დროითი ლაგი სჭირდება, გარკვეული დრო სჭირდება, რომ ამან მისცეს გარკვეული შედეგი, მაგრამ მოძრაობა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, სწორია, გამართლებულია, როდესაც საწარმო ამ შემთხვევაში საქართველოს რკინიგზა და პლუს ნავსადგურები მეზობელ ქვეყნებთან ერთად ეძებენ კონკრეტულ ტვირთებს და ეს კონკრეტული ტვირთები არსებობს, აი მე შემიძლია კონკრეტული ქვეყნების მიმართულებით ჩამონათვალე აი ქვეყნები და აგერ არის კონკრეტული ტვირთები, მაგრამ კიდე მე მithქვია ჩემს თქვენთან სტუმრობის დროსაც რომ აქ მარტო რადგან ეს პრობლემა არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს შიდა სივრცეში დევს ეს არის დერეფნის მეზობელ ქვეყნებთან დაკავშირებული, აქ თუნდაც საწარმოები საქართველოს რკინიგზა იქნება თუ საქართველოს ნავსადგურები, ხოლო ცალკეული მიმართულებით ამას ვერ შეასრულებენ. აქ აუცილებელია სახელმწიფოს ჩართულობა.
აუცილებელია პასუხისგებელი ორგანოს არსებობა ამ მიმართულებით. მე არ მინდა ცოტა ბანალური იყოს ჩემი საუბარი, როდესაც სამინისტროების შემცირებაზეა დღესდღეობით საუბარი. თქვენ ისევ ტრანსპორტის უწყებაზე საუბრობთ, ანუ აი ნახეთ ბატონ გიორგი, დაწყებული ჩინეთიდან უკრაინის აი სატრანსპორტო დერეფნის გააცვლით 13-14 ქვეყანაა გაერთიანებული და მხოლოდ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც არ აყავს აი ამ უწყებაზე, აი ამ სექტორზე, ტრანსპორტის სექტორზე პასუხისგებელი ორგანო. ასე თუ იმ სახით არის ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის ან ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის, მაგრამ საქართველოში არის მხოლოდ ერთი დეპარტამენტი და მე მინდა თქვა, რომ დეპარტამენტშიც არსებობს სატრანსპორტო დერეფნების სამმართველო, მაგრამ რატომღაც მე პირადად არ გამიგია ამ ორგანოს ან აი ამ სამმართველოს ან პოზიტიური ან რაღაც ობიექტური ამ ეს ჩვენ მოვიკითხოთ მაგას. კარგი იქნება ზუსტად ამის ბატონ პაატა, ხო, გარდა იმისა, რომ ბოლო კითხვით გავალთ ახლა ბატონ პაატასთან, მე მინდა გითხრათ, რომ BMG-ს მკითხველი და მაყურებელი ცხადია პრეზენტაციის ნაწილებს, რომელიც სატელევიზიო ფორმატიდან გამომდინარე, ხო, ნაწილის პრეზენტირება შეძლო ბატონმა პაატაც საგარეიშვილმა, თქვენ სულ რამდენიმე წუთში ნახავთ ნიუსების და ანალიტიკის სახით ჩვენს ვებგვერდზე ამ მასალებს დავიტოვებთ თქვენის ნებართვით ბატონ პაატა, რომ ეს ყველაფერი გამოვაქვეყნოთ. პროგნოზი 2018-ზე. ვიცი, რომ რთული წელიწადი ელის ამ მიმართულებას, თუმცა მეორე მხრივ არის ანაკლიის თემა, რომელიც ამოიქოქა სხვადასხვა მიმართულებები. იგივე რაც თქვენ ბრძანეთ, შეცვლილი ტარიფების სინქრონში რეგიონის ქვეყნების ასე ვთქვათ ადმინისტრაციასთან და მენეჯმენტთან რაღაცა შედეგები ეს უნდა იყოს. კლების ტენდენცია გაგრძელდება თქვენი პროგნოზით თუ გარკვეულ დასტაბილურებას ელით ამ მიმართულებით? არ ამგონია რომ გაგრძელდეს და ამის ძალიან ნათელი მაგალითი მდგომარეობს იმაში, რომ ბოლო 3 წელიწადში შავი ზღვის აუზის ყველა ქვეყანამ მოახერხა თვითნაკადის კლების ტენდენციის შეჩერება. მხოლოდ საქართველოს ვერ შეძლო აქ ბოლო 3 წელიწადში -27%-იან კლებაზე გავალთ წელს, მაგრამ აი მე მინდა გითხრათ, რომ თრინად აუში 4%-ით არის გაზრდილი ბოლო 3 წელიწადში თვითნაკადის მოცულობა, რუმინეთში 7%-ით, რუსეთში 13%-ით, ბულგარეთში 6%-ით, თურქეთში 6%-ით. ზრდა არის, ხო ბატონო? ზრდა არის, ანუ აუზის მეზობელმა ქვეყნებმა ყველამ შეძლეს თვითნაკადის კლების შემცირება და უკვე დადებით დინამიკაში გადავედი. თვითონ ის მომენტი, რომ ფოთის ნავსადგურმა წელს მოახდინა როგორც საკონტეინერო ნაკადის ზრდა, ისევე გადაზიდული ტვირთების ზრდა, ეს უკვე იმის მანიშნებელია, რომ უკვე დერეფანში უნდა მოხდეს კონკრეტულად ჩვენ მონაკვეთზე აქტივიზაცია ტვირთნაკადების დამატებითი მოცულობების მოზიდვა და ზუსტად აი ეს ცხრილი, რომელიც მე შემოგთავაზეთ, მიუთითებს იმაზე, რომ 2-დან 3 მილიონ ტონა ტვირთზე შესაძლებელია რეალურად ვისაუბროთ, რომ აი ამის შესაძლებლობა უკვე არის რეგიონში, რომ მოვიზიდოთ სხვადასხვა ქვეყნებიდან. ეს იყო პაატა საგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი, ცენტრის ნამუშევარს და ანალიტიკას რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ, ისევე როგორც მასთან საუბრის ვიდეო ვერსიასაც. გავდივართ მოკლე, შედარებით მოკლე რეკლამაზე და სულ მალე უკვე შემოსავლების სამსახურს და მის ხელმძღვანელს ვუმასპინძლებთ ამ სტუდიაში თათია ჩაფიჩაძესთან ერთად. თემა ძალიან მაგარია. დღეიდან ზედმეტად გადახდილი დამატებითი ღირებულების გადასახადის რეფორმის, ასე ვთქვათ, პრაქტიკული განხორციელება იწყება. კითხვები დაგვჭა. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. მივაწოდოთ პაციენტებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი ISO სერტიფიკატის მფლობელია. დიაგნოსტიკა და მკურნალობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ლაპარასკოპიული ქირურგია, ორთოპედია, ტრავმატოლოგია, კარდიოქირურგია, ნეიროქირურგია. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. აირჩიეთ ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მისამართი: ჩხეიძის 14, ტელეფონი 218 04 15. ეს არის ჩვენი გარემო. წყლის რესურსი ამოუწურავია. დედამიწის 3/4 წყლით არის დაფარული. მაგრამ სოფლიოში 9-დან 1 ადამიანს ხელი არ მიუწვდება სასმელ წყალს. სასმელად ვარგისი წყალი დედამიწის მთელი წყლის მარაგის 1%-ზე ნაკლებია. მე, შენ და ყველანი ყოველ დღეს მოქმედებს გარემოზე. მახსოვდეს, არასწორი მოხმარება წყალს ჩვენთვის და ჩვენი გარემოსთვის უვარგის ხდის. და მომავალში აუცილებლად მივიღებთ შესაბამის შედეგს. დაზოგე წყალი. გავფრთხილდი გარემოს. ჩვენ ვუფრთხილდებთ. ჩვენ ვუფრთხილდებით. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. წლის ბოლო, ფინალური დასაჩუქრება და 50%-მდე ტოტალური ფასდაკლება ყველაფერზე. ტექნობუმი გილოცავთ შობა ახალ წელს. წარმატება დაგებედოთ. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი: ბათუმი, გამსახურდიას 28/20. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში. ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში.
რა ბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას City ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც. ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი TV პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში კი მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლახიძესთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. დღეიდან ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნების შესაძლებლობა კომპანიებს, რომლებიც ყველა ძირითად მოთხოვნებს აკმაყოფილებენ 5 დღეში შეუძლიათ. მათ ვისაც რამდენიმე პუნქტის შესაბამისი ცვლილება დასჭირდება, ამ შესაძლებლობას 14 დღიან ვადაში გამოიყენებენ. ბიზნესი ფინანსთა მინისტრის პარასკევის განცხადებას ფოტოშორის დაკმაოდ დადებითი კომენტარებით შეხვდა, თუმცა არსებობს კითხვები, მათ ნაწილზე პასუხის მიღებას კი ჩვენი სტუმრისგან შევეცდებით. სანამ სტუმართან ვისაუბრებთ, დათია ჩაფიცაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც სწორედ ბიზნესის პოზიციების და მათ კომენტარებს გაეცნო იდეაში უფრო დეტალურად. თათია, აბა დილამშვიდობის წარმატებული სეზონი. და როგორია ქართული კომპანიების წარმომადგენლების ნაწილის ცხადია შეფასებები ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებაზე. 2018 წელი ქართული კომპანიებისთვის საკმაოდ პოზიტიურად დაიწყო, ამის თქმის საფუძველს კი ის გადაწყვეტილება იძლევა, რომელიც ოფიციალურად დღეიდან, ანუ 15 იანვრიდან ამოქმედა და ბიზნესისთვის DGG-ს ზედმეტობის დაბრუნებას გამარტივებული სისტემის დანერგვით ითვალისწინებს. მამკა ბახტაძის განმარტებით საუბარია ჯამურად დაახლოებით 600 მილიონი ლარის ფულად მასაზე, რომელზეც უდომაც ქართული კომპანიების წარმომადგენლებს საშუალებას მისცემს გახდნენ უფრო კონკურენტუნარიანები, შეამცირონ პროდუქციის თვითღირებულება და გაზარდონ ხარისხი. სისტემის დანერგვის შედეგად DGG-ს ზედმეტობის დაბრუნება მინიმუმ 5, მაქსიმუმ კი 14 დღეში იქნება შესაძლებელი. უნდა აღინიშნოს, რომ ზედმეტად გადახდილი თანხების დაბრუნება აქამდეც იყო შესაძლებელი, თუმცა ის უამრავ ბიუროკრატიულ ბარიერთან იყო დაკავშირებული და ხშირად დროში თვეობითაც კი ჭიანურდებოდა. შესაბამისად, აღნიშნული გადაწყვეტილება ბიზნესის მხრიდან უკვე შეფასდა პოზიტიურ გზავნილად. კომპანია ბორჯომში ამბობენ, რომ გადაწყვეტილების ხელშესახების სიკეთე განსაკუთრებით იმ კომპანიებზე გავრცელდება, რომელთა პროდუქციის დიდი ნაწილი ექსპორტზე გააქვთ. ეს ესეთი ჩვენი მხრიდან ინიციატივა, თუ სწორად მახსოვს, ჩვენ ეს დავიწყეთ. ჩვენი გაყიდვების უდიდესი ნაწილი ექსპორტი არის, შესაბამისად, დამატებითი ღირებულების გადასახადის დაბრუნება ხდება ძალიან სწრაფი ტემპით.
ეს თანხა, რომელიც გვიგროვდება, ასე ვთქვათ, როგორც საგადასახადო აქტივი, ვიყენებთ მას სხვადასხვა გადასახადებში, მაგრამ მაინც რჩება საკმაოდ დიდი თანხები აკუმულირებული ამ აქტივად. ფაქტიურად ეს კომპანიისთვის არის გაჩერებული, გაყინული ფული. საბრუნავი კაპიტალიდან ამოღებული ფულია. ჩვენ ჩავერთეთ ამ სატესტო პროგრამაში, ასე ვთქვათ, და რამდენჯერმე ძალიან სწრაფად მოხდა თანხის უკან დაბრუნება. სატესტო რეჟიმში დღგ-ს ზედმეტობის უკან დაბრუნების სისტემით უკვე ისარგებლა კომპანია გემუანმაც. მისი ფინანსური დირექტორი ამბობს, რომ ამ დრომდე აუთვისებელი თანხების უკან დაბრუნება მათ რეინვესტირების და გადაიარაღების შესაძლებლობას მისცემს, რაც ბუნებრივად პროდუქციისა და სამუშაო ადგილების მატებასთან იქნება დაკავშირებული. ის თანხები, რომლებიც ფაქტიურად აკუმულირებული იყო ბიუჯეტში და ვერ იბრუნებდნენ უკან ან იყო გარკვეული ვთქვათ რაღაც შეფერხებები და სირთულეები, ფაქტიურად ძალიან მარტივად მოხდება ამათი დაბრუნება და ბიზნესს ექნება იმის საშუალება, რომ კვლავ ისევ წარმოებაში დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნაში, საწარმოო დანადგარების გადაიარაღებაში და ასე შემდეგ. გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ სამშენებლო კომპანიებშიც. GDG-ს დამფუძნებელი ბეჯენ წაკაძე ამბობს, რომ ხელისუფლებამ აღნიშნული გადაწყვეტილებით ერთგვარად დააკომპენსირა ავანსის დღგ-ი დაბეგვრის საკითხი, რომლის გამოც 2017 წლის 1 იანვრიდან კომპანიების ნაწილი პროექტების განხორციელების მიმართულებით სერიოზული დაბრკოლებები შეექმნათ. ეს ერთგვარი ჰაერი იქნება, ახალი დამატებითი ჰაერი და მილიონობით თანხას მიიღებს ბიზნესი, რომელიც აუცილებლად დაბრუნდება ისევ ბიზნესში, რომელიც გარკვეულწილად შექმნის ახალ ღირებულებას, დამატებითი ღირებულების გადასახადის. ეს ინიციატივის დაწყება, მე ვფიქრობ, პირველი ნაბიჯია და მე მგონი სახელმწიფო და ფინანსთა სამინისტრო, ბატონი მინისტრის ხელმძღვანელობით, მე ვფიქრობ, რომ გააგრძელებს ფიქს იმაზე, თუ რა დოზით კიდევ ჩაერიოს რეგულაციებით, ახალი რეგულაციებით მომდევნო პერიოდში, რომ მთლიანად მოხდეს კომპენსირება იმ თანხისა, რაც ჩვენ იმ შეღავათების აღდგენისა, რაც ჩვენ დავკარგეთ 2017 წლის 1 იანვარს. რეფორმისთვის შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის სისტემის შექმნას დაახლოებით 6 თვე ჭირდება, რომელსაც შემდგომ იმპლემენტაციის პერიოდი მოყვება, თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც უკვე აღნიშნა, დღგ-ს ზედმეტობის დაბრუნების პროცედურები დღეიდან დაიწყო, ასევე უკვე მზადდება ცვლილებების შესაბამის კანონქვემდებარე აქტებში, რომლებიც უახლოეს პერიოდში ამოქმედდება. მადლობა თათიას მიმოხილვისთვის. მას მისლობთ გიორგი თაბუაშვილს, შემოსავლების სამსახურის უფროს. მოგესალმებით. მე მგონი თათია პრინციპში პარასკევის ბრიფინგის შინაარსი სრულად გადმოგცა. მე როგორი კითხვა მოგიცი? გათვალისწინებით იმის დღესასწაულებს გილოცავთ. დღეს ბედობაა? ესე გამოდის. ლოგიკურად ასეა. ძველი სტილით ხო ასეა. ხო და ეხლა როგორ გამოდის, რომ BMG-ს სასტარტო, საპრემიერო გადაცემაში მოდის შემოსავლების სამსახურის უფროსი, მოდის ბედობა დღეს და რაზე იწყებს ლაპარაკს? თანხების უკან დაბრუნებაზე. მთელი დანარჩენი წელიწადი 360 დღის განმავლობაში რაზე გვექნება გიორგი თაბუაშვილთან საუბარი, ხო წარმოგიდგენიათ, მაგრამ მამუკა ბახტაძემ, ახალმა ფინანსთა მინისტრმა ეს პოზიციონირება გადაწყვიტა და აქცენტირება გააკეთა დღგ-ს დაბრუნებაზე და ეს იყო იმ ბოლო თვენახევრის, მე ვიტყოდი, ყველაზე აქტიური არა მარტო კამპანია, არამედ კონკრეტიკა, რაც უძღოდა ამ გადაწყვეტილებას წინ. მე ვერ ვიტყოდი, რომ თემა არ იყო აქტუალური თავის დროზე, ან რაღაცა სუპერ და განსაკუთრებული გადაულახავი დაბრკოლებები არსებობდა დღგ-ს დაბრუნებაზე თავის დროზე, მაგრამ ფაქტია, რომ ეხლა ეს თვისებრივად სხვა ჩარჩოებში მოეწ. წინაპირობები ამ ყველაფრის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ეს მანამდეც მუშაობდით ამ სქემაზე ბატონ გიორგი და როგორ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. გილოცავთ ძველი სტილით, ახალი სტილით, ახალ წელს ეს ბედობა ყოფილა და სიკეთე და ყოველივე კაი დაებედოს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ოჯახს. მეტი თანხის დაბრუნება ექსპორტერები იაქტიურეთ რაიმენაირად. ეს საკითხი, რა თქმა უნდა, აქტუალური იყო, წლების განმავლობაში ხდებოდა ზედმეტად გადახდილი დღგ-ს თანხების აკუმულირება, დაგროვება, გადამხდელის პირად ბარათზე, საგადასახადო ბარათზე, თუმცა მისი დაბრუნების მექანიზმი იყო იმდენად რთული და მტკივნეული გადამხდელისთვის და დროში გაწელილი, რომ ფაქტიურად გადამხდელების ძალიან დიდი ნაწილი უარს ამბობდა
მოთხოვნაზე და ელოდებოდა რომ მას მიმდინარე იმას საგაცხადო ვალდებულებების ანგარიშში ჩაეთროდა. თუმცა ყველანი ვერ ახერხებდნენ სრულად ამის გაკვითვას, ჩათვლას, შესაბამისად მაინც ხდებოდა დაგროვება ამ გადაცხადების. იყო საუბარი იმაზე რომ ჩვენ დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა უკვე გასულ წელს, შევქმნით საპილოტო პროექტი, სადაც მოვახერხეთ რომ გამარტივებული მექანიზმებით და ლოგიკური კრიტერიუმებით შეგვეფასებინა გადამხდელის საგაცხადო ვალდებულებები და რისკები და მათთვის შედარებით გამარტივებულ და დაჩქერებულ რეჟიმში დაგვებრუნებინა ზედმეტ გადახდილი თანხები. ასეთი მაგალითები თქვენმა სტუმრებმა უკვე მოიყვანეს, ეს ბორჯომის მაგალითი და სხვა მაგალითები. ძირითადად რა თქმა უნდა ეს ეხებოდა ექსპორტიორ კომპანიებს და იმ კომპანიებს და იმ საქმიანობას მიმართულებებს, სადაც ჩვენი გადმოსახედიდან ნაკლებია რისკი. თვითონ დამატებული ღირებულების გადასახადი თავისი ბუნებით არის ისეთი გადასახადი, რომელიც წარმოშობს ზედმეტად გადახდილ თანხებს ბიუჯეტში და უნდა მოხდეს შემდეგ მისი ან გაკვითვა, ან დაბრუნება. შესაბამისად ექსპორტიორ კომპანიებს სხვა კომპანიებისგან შედარებით ეს ბუნებრივად წარმოიშობა, რადგან ექსპორტი არ იბეგრება დამატებული ღირებულების გადასახადით და მათ უკვე გადახდილი აქვთ როგორც წესი დამატებული ღირებულების გადასახადი, როდესაც მოიხმარენ ამ პროდუქციის საწარმოებლად ღირებულობრივ სერვისს თუ პროდუქციას მოიხმარენ. 5 დღე წინარეთ ხო ნორმატიული აქტები, რომელთა შესავალში ვთქვით, რომელიც უკვე პრინციპში მუშავდება, რა ანალიზის და რა ანალიტიკის შედეგად არის, რატო არ არის მაგალითად კვირა, რომელიც ასევე გაუხარდებოდა ნებისმიერ გადასახადის გადამხდელს, ან 3 დღე, ანუ რა ანალიზის საფუძველზე შეირჩა ეს ყველაფერი? მოგახსენებთ, როგორც მისმა და ანონსა პარასკევს კონკრეტული დღე. ეს გამოწვეული იყო იქიდან გამომდინარე, რომ იმის მიუხედავად რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს საკმაოდ ფართომასშტაბიანი პროექტის განხორციელება, მისმა მას ისტორიულის უწოდა და თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე აბსოლუტურად ვეთანხმები, მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი და ისტორიული პროექტია. გამომდინარე იქიდან რომ მოხდება დაახლოებით 600 მილიონი ლარის ბიზნესისთვის უკან დაბრუნება ბიუჯეტიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსია ბიზნეს სექტორისთვის. იზრდება ხელმისაწვდომობა ფინანსებზე, ხდება ლეგიტიმური ზედმეტობის განსაზღვრა და დაბრუნება, თანაბარ კონკურენტულ პირობებში მოუწევთ საქმიანობა კომპანიებს და შესაბამისად ჩვენ მივუახლოვდებით იმ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მაჩვენებელს, პარამეტრს, რომელიც საერთაშორისო ოლტოფონთან ერთად ჩვენ დავისახეთ. ავტომატურ რეჟიმში დღეს ზედმეტობის დაბრუნების კუთხე. რომლის ვადებიც განსაზღვრა დაახლოებით 6 თვის შემდეგ, რომელიც ამოქმედება, თუ ამაზე რამე გადახედვა შეიძლება. მოგახსენებთ. საკმაოდ რთული და კომპლექსური პროგრამული უზრუნველყოფა უნდა შეიქმნას, რომელიც დაეფუძნება რისკების მართვის სისტემას. მოგახსენებათ ჩვენთან გადასახადის გადამხდელსა და საგაცხადო ორგანოს შორის ურთიერთობა აბსოლუტურად ელექტრონულ ფორმატში მიმდინარეობს. ამიტომ გვაქვს მილიონობით ჩანაწერი, უზარმაზარი მონაცემთა ბაზა და ჩვენ უკვე დაწყებული ქონდა მუშაობა, რომ ამ ელექტრონული ბაზის და მონაცემების საშუალებით თუ სწორად მოვახდენდით ამ ინფორმაციის დამუშავებას, ეგრეთ წოდებული big data, დიდი ინფორმაციის დამუშავებას, რომელიც ცალკე სერიოზული მიმართულება და მიმართულებით დაწყებული გვაქვს, როგორც გითხარით, უკვე მუშაობა, შესაძლებელი გახდებოდა ლოგიკური კავშირების იდენტიფიცირება, რითაც ჩვენ მინიმუმამდე შევამცირებდით რისკებს გადამხდელისა და შევძლებდით ადამიანის შაურევლად, ადამიანის რესურსების შაურევლად განგვესაზღვრა ის ლეგიტიმური მოცულობა დღეს ზედმეტობისა, რომელთან მიმართებაში ჩვენ კითხვები არ გვექნებოდა, შევაფასებით ამას როგორც ნაკლებ რისკიანს და მოვახდენდით ავტომატურ რეჟიმში დაჩქერებული ტიპით მის დაბრუნებას. როგორც ვთქვათ, ამ პროგრამას სჭირდება დაახლოებით 6 თვიანი სამუშაოა და შემდეგ უნდა მოხდეს ამის გატესტვა, დანერგვა, იმპლემენტაცია, ასე ვთქვათ, სრულად ჩვენ სისტემაში და მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მთავრობამ რა თქმა უნდა, რომ პარალელურ რეჟიმში ბიზნესთან დაგვეწყო გამარტივებული ფორმით ურთიერთობა დღეს დაბრუნების ნაწილში, რომ უკვე ორშაბათიდან, ანუ დღევანდელი დღიდან ბიზნესმა იგრძნოს ეს შეღავათი, ეს შვება და იმ მიმართულებებმა და იმ სექტორებმა, სადაც ჩვენ თვლით, ჩვენი რისკების პროგრამისგან გამომდინარე თვლით, რომ რისკები შეიძლება დაბალი იყოს და ჩვენ ასე ვთქვათ, შედარებით მარტივი ფორმის პროგრამული უზრუნველყოფა უკვე შექმნილი გვაქვს, რადგან იყო საუბარი ჩვენ ეს გავტესტეთ ჩარშან.
დაგვეწყო უკვე ბიზნესისთვის თანხების დაბრუნება. მაგრამ არსებობს 14-დღიანი ვადა, რომელიც მაღალ რისკიანობის შემთხვევაში უკვე მეტ დამუშავებას მოითხოვს. როგორ იყოფა წილობრივად ასეთი კომპანიები, ანუ რამდენი არის ესეთი კომპანია საქართველოში თქვენ გექნებათ ალბათ ეს მონაცემები, რომელიც ამ 5 დღენვადას გამოიყენებს და რამდენად დიდი არის მოცულობა დანარჩენი შესაძლებელი. ჩვენი პროგნოზით ამ 6 თვიან პერიოდში სანამ დაიწყება პროგრამის სრულფასოვანი დამოქმედება, დაახლოებით 10,000-მდე გადასახადის გადამხდელი ისარგებლებს აი ამ გამარტივებული დღის დაბრუნების პროგრამით და 5 დღის განმავლობაში შეძლებს არაუგვიანეს 5 დღისა შეძლებს დღის ზედმეტობის დაბრუნებას. ამ თანხის მოცულობის რა ნაწილია ეს 10,000? ეს 10,000 შეიძლება იყოს დაახლოებით 400-450 მილიონი ჩვენი გათვლებით. ანუ რეალურად ყველაზე მსხვილი ბიზნესების წარმომადგენლები იცით როგორ არის შედარებით დიდ რაოდენობა გადამხდელების აქვს შედარებით საშუალო მოცულობის და მცირე მოცულობის დამტებულგირებულების გადასახადის ზედმეტობა წარმოშობილი და პირველ რიგში მათ გაუმარტივდებათ ურთიერთობა ჩვენთან და ისინი შეძლებენ სწრაფად დაიბრუნონ ანუ პირველ რიგში მცირე და საშუალო ბიზნესი იქნება საკუთარ თავზე ამ მშვიდობას. მოცულობით რაც გავიგეთ, ანუ საუბარია 75-80%-ზე საერთო მოცულობა. კი, და ეს უხეში გათვლებით კი შეგვიძლია ესე ვთქვათ. ხოლო დანარჩენები ვინც ვერ გაივლიან ამ ფილტრს, მათთან მოგვიწევს დამატებითი შესწავლა და აქ უკვე ადამიანური რესურსი უნდა ჩავთოთ, უშუალოდ კომუნიკაცია შედგება გადამხდელებთან, დაზუსტება, მოტანა დამატებითი დოკუმენტაციის და ამიტომ გვჭირდება ეს 14-დღიანი ვადა. ადამიანური რესურსის გამოთიშვა რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ იმ პროგრამის სრულად ამოქმედებით, რომელიც ავტომატურ დაბრუნებას გულისხმობს თუნდაც 6 თვის მერე. კი, აი ამისკენ მივიდივართ ზუსტად რომ 6 თვის მერე, ანუ წლის ბოლოსთვის ესე დავარქვათ ამ პერიოდს, წლის ბოლოსთვის ჩვენი დაბრუნებების მოთხოვნების 95% ჩვენი პარამეტრი არის ესეთი, რომელიც ძალიან ახლოს არის საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკასთან, 95% უნდა შევძლოთ უკვე პროგრამულად დავამუშაოთ და დაუბრუნოთ გადამხდელს ავტომატურ რეჟიმში. ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს ხო გიორგი თაბოაშვილი, შემოსავლების სამსახურის უფროსი, მოკლე რეზუმირებისთვის გეტყვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეალურად სისტემა სრულფასოვნად, ანუ სრულფასოვნაში რა გულისხმობთ მის მთელ ჯაჭვს, ასე ვთქვათ, რომელიც იქნება აწყობილი ფინანსთა სამინისტროს სისტემის წიაღში და ეს მოხდება რეალურად 6 თვის შემდეგ დაახლოებით წლის ბოლოსკენ. მანამდე ფინანსთა მინისტრმა მიიღო შესაბამის სტრუქტურებთან ერთად, ცხადია, ფედერალურ მთავრობასთან ერთად გადაწყვეტილება, რომ დღეიდან მოყოლებული იწყება დღგ-ის უკან დაბრუნების რეფორმის ეს პირველი უკვე სატესტო აღარ ქვია, იმიტომ რომ რეალური განხორციელება და ყველას მიეცემა საშუალება, რომ მიმართონ ფინანსთა სამინისტროს შესაბამის სტრუქტურებს, გაიარონ პროცედურები. რიგ შემთხვევაში ეს პროცედურები იქნება 7 დღიანი, რიგ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ეს ორკვირიანი პროცედურების გავლა, ეგრეთ წოდებული ფილტრი, რაზეც ბატონი გიორგი თაბოაშვილი საუბრობდა ჩვენთან ეთერში. ასე რომ მე მეტ აქტიურობას ვთხოვ ბიზნესს საიმისოთ, რომ მთელი ამ პროცესის განმავლობაში მაქსიმალურად იყვნენ კონტაქტზე ფინანსთა სამინისტროსთან და ჩვენთან, რომ სისტემა მართლა რეალურად დაიხვეწოს საიმისოთ, რომ ქვეყანა მიგზნოს სიკეთე ამ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯისგან. მე წარმატებებს გისურვებთ. მოხარული ვარ, რომ დაიბედე შემოსავლები. მოხარული ვარ, რომ გიორგი თაბოაშვილთან ერთად შევძელით, რომ დავიბედეთ მის სტუდიაში და რაც თავარია შემოსავლების სამსახური დღეს საუბრობდა მარტო თანხების უკან დაბრუნებაზე. წარმატებებს გისურვებთ 2018 წელს და ჩვენს ბიზნესს წარმატება. ამინ. ყველაფერი საუკეთესო თქვენ და ჩვენ. კარგი, წავედით ახლა საიმისოთ, რომ გვანცალაღიძე სანამ შემოგვივარდა ახლა ეთერში და ქალების ნარატივმა დაიწყო ამბავი, იქნება ის რომ ნახავთ საქმის კურსის ძალიან საინტერესო ანონს. გიორგი თაბოაშვილი, შემოსავლების სამსახურის უფროსი, არ არის ერთადერთი რესპონდენტი ფინანსთა სამინისტროდან. დღეს 2018 წლის ბიუჯეტზე, დღეს ფინანსთა მინისტრის მოადგილეც იქნება პირდაპირ ეთერში. მანამდე კი აუცილებლად უყურეთ გვანცალაღიძეს და ქალების ნარატივს არაჩვეულებრივი რესპონდენტებით და გამორჩეული გემოვნებიანი ნარატივით. ჩვეულებრივ 8 საათიდან კვლავ ერთად ვართ. წარმატებები. მოთხოვნადი სამომხმარებლო პროდუქტი პური გაძვირდა და არის ფასის მატების მთავარი მიზეზი გარდა ელექტრომატარებლებისა და რა პროგნოზს აკეთებენ მეწარმეები. თემის დეტალები საქმის კურსში.
ზედმეტად გადახდილი დამატებული ღირებულების გადასახადის გამარტივებულად დაბრუნება დღეიდან იწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა ბედიელის თბილისის გენგეგმას რა დროში და რა მიმართულებით აპირებს მის დახვეწას City ინსტიტუტი, მერიის მოთხოვნები და ავტორების პოზიცია TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში 2018 წელსაც, ხდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე.